მე სამ ფაზად გავყოფ ამას: ბრძენი კაცი სხვის გამოცდილებაზე სწავლობს, ჭკვიანი კაცი თავის გამოცდილებაზე და უგონური საერთოდ არ სწავლობს არაფერს. ესე ბრძენი სხვის იმაზე სწავლობს, საერთოდ არ ჭირდება არამი, გონიერება აქვს მას და ცოტა სხვანაირად უყურებს. ჭკვიანი სწავლობს სხვის გამოცდილებიდან და უგონური საერთოდ არავის გამო, უგონური იმის უგონურია, რომ საერთოდ ვერ ხედება ვერაფერში, ხო? შენი გამოცდილებიდან ისწავლო რაღაცა, შეცდომებიდან, შენი შეცდომებიდან გაასწორო. ძალიან ბევრი ვერ ხედავს ამ შეცდომებს. ეგ არის პრობლემა. როგორ დავინახოთ ჩვენი ცოდვა? პრობლემა ეგ არ არის, რომ რა უჭერს დღეს ქართველებს, ხო? აი ვერ გაუგიათ სახარებისეული ძლიერი აი ეს მოტივები, რაც ქრისტემ შემოიტანა. რა არის ეს ცოდვის ბუნება? რატომ ვართ ამ დღეში? ლაპარაკი არის აი პლანეტაზე ჩვენი შემოსვლა, რომელსაც ახლავს გაჭირვება, სიკვდილი, სიბერე, ყდომა და გაურკვეველი მდგომარეობა, არ ვიცით, სადმე მივდივართ და ათასნაირ თეორიებს იგონებენ, რომ რაღაცნაირად ამ კრიზისიდან გამოგვიყვანონ, ხო? ადამიანებმა ვერ მიგვითითე ამ კრიზისის გამოსავალიდან. კრიზისი თითქმის ყველამ დააფიქსირა, თითქმის უყველამ. თვით მარქსისტებმაც კი, ათეისტებმაც კრიზისი რო დააფიქსირეს, ამიტომ დაიწყეს სამყაროს გარდაქმნა და შემოგთავაზეს კრიზისიდან გამოსავალი ისეთი თეორიები და ისეთი დებულებები, რომ თურმე ჩვენზეა ყველაფერი დამოკიდებული, საკმარისია ჩვენ რაღაც დავისახოთ გეგმები, ვეტაკოთ ამ რაღაცა მოცემულ აი მატერიალურ გარემოს სამყარო, რო ქვია გადავამუშავოთ, გადავაკეთოთ და გავბედნიერდეთ. მაგრამ არაფერი არ გამოვიდა, ხო? კრიზისი მათაც დააფიქრეს, ხო? ოპტიმისტები იყვნენ, ათეისტები ძალიან ძლიერ წმენას გვაძლებდნენ, რომ ადამიანი უკვდავება შეიძლება ეზიაროს, მთავარია ჩვენ ეს ნაკლოვანება დავძლოთ და ზეკაცად მოვევლინოთ სამყაროს. და საერთოდ ათეისტები გვთავაზობდნენ უკვდავებასაც. ნუ გონიათ, რომ ათეისტები გვთავაზობდნენ გაქრობას და რაღაცას, ეს ხანდახან პოეტურად ჟღერს ხოლმე, იმიტომ რომ ვისაც ეს გაქრობის რწმენა აქვს, იმას ხალისი აღარ იქნება რაიმე აშენოს. ამიტომ მარქსისტები ძალიან ოპტიმისტები არიან, უტოპისტები არიან და არანაკლებად რელიგიური მორწმუნეები არიან. როცა მარქსიზმის კრიტიკას ახორციელებდნენ დასავლეთის მოაზროვნეები და რუსეთიდან გაქცეული ესეთი მოაზროვნეები, რომლებიც უპირისპირდებოდნენ მარქსიზმს, სწორედ ეს ამხილეს მარქსიზმის თეოლოგიური მხარე და ეს არისო პირდაპირი გაგებით ათეიზმი ისეთი, რომ აი რასაც ხედავ, ეს არის სამყარო. არანაკლებად, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ათეისტებიც თეოლოგები არიან და სიტყვა ათეიზმი ეს სიტყვის თამაში არის. ახლა თუ ღმერთი არ არის, რაღაც უარყოფთ, მე ვერ გავიგე. უარყოფა არარაობისა არ შეიძლება იყოს და მითუმეტეს თეორიებიც არ უნდა შეიქმნას ათეიზმზე. ხედავთ, რამდენად დამახინჯებული არის ეს ადამიანის გონება. Ну, თეისტები გასაგებია, ვინც არის და როგორც არის, ხო? და კრიზისი მართლაც არის, ხო? აი კრიზისი არის სახელმწიფოების ასეთი მუდმივი ცვლა პარტიებისა და მთელი რიგი რაღაცეებისა გამოწეული არის, რომ აი ერთი 4 წლიანი ზარაფელს არნიშნავს, მაინც იმედი ენტროპია და ვირჩევთ კიდე სხვას, ახლა არჩევნებს ყველა ქვეყანაში აქვს, ხო? 4 5 6 წლის მერე იმის დამხრივ ის როგორი კონსტიტუცია აქვს, არჩევნები ცვალებადობა, რით არის ეს გამპირობებული? რაც არ უნდა კარგი პიროვნება მოვიდეს ჯგუფი სათავეში, მაინც მას რაღაც ისეთი განსაზღვრული ვადით აქვს ძალაუფლება ხელში და მაინც უნდა გადავაყენოთ. ესე იგი, ბოლომდე მაინც არავინ არ არის კმაყოფილი არსებული მდგომარეობით, ხომ? და ფაქტიურად სახეზე ისევ კრიზისი გვაქვს. როგორ უნდა გამოვიდეთ ამ კრიზისიდან? კაცობრიობის ისტორია ეს არის კრიზისის დაფიქსირებისა და მანდიდან გამოსავლის ძიება. საერთოდ რელიგია, სოფლიო რელიგია და რელიგია არ არსებობს, თქვა, ადამიანის გარეშე და ადამიანი არ არსებობს რელიგიის გარეშე, გააჩნია ის როგორ ეს ისწეს. ადამიანი იმ თავითვე რელიგიური პიროვნება, რელიგიურობა ნიშნავს სიტყვა სიტყვის მნიშვნელობით კავშირს, ადამიანი რო იბადება კავშირშია ეს. ყველანაირად კავშირშია, უნდა ვიპოვოთ კავშირი. და სწორედ ძებნა არის სწორი კავშირის და არასწორი კავშირების. აი როცა ეს ბინდბუნჩი დადიოდა კაცობრიობა და ესე წვალობდა, როგორ შეიძლება ღმერთმა მიატოვოს ადამიანი და აი აირჩია ერთი რამოდენიმე პიროვნება მთელი ისტორიის მანძილზე და ეცხადებოდა მას და მთელი ერს დაავალა ის, ამ შემთხვევაში ისრაელერს, რომ სოფლიოსთვის ცოცხალი ღმერთის სახე თვისებები მიეტანა. მაგრამ ეს დაივიწყა ბევრმა. მე ეს ესე ჩამოყალიბდა სიტყვა მაინც იქცა ესე აი ბიბლიის სახით, ეს არის ღმერთის სიტყვა, სიტყვა რომელიც ამოსუნთქვა არის ქართულად შეიძლება ასე თქვას, როცა მეორე პეტრეს მესამე თავის 16 მუხლში პავლე წერს სულიწმინდის, რომ ღვთის სულიერიო, ბერძნულში ორი სიტყვა არის შეერთებული, თეოსი და პნევმოსი, პნევმაუს. ესე იგი ღმერთის ამოსუნთქვა შეიძლება ქართულად ასე, ღმერთმა ამოისუნთქეს, მაგრამ არა ფიზიკური გაგებით ამოსუნთქვა. ის რაც დაწერილი ეს ღმერთიდან არის ამოსული, ის სული სიტყვებში გადმოცემული. და ამიტომ არის ეს ღვთისმსულიერი ეს წიგნი, რომ არაფერი მასში ადამიანური არ არის. გარდა იმ აღწერილობისა, სადაც ადამიანი ეცემა და რაღაც აღწერს და ეს ყველაფერი ღმერთის 100%-იანი ნება კი არ არის, თქვათ რაც ხდება მათ.
აი ამ კუთხით არის და ხშირად ეს ლიბერალი თეოლოგები აი ამახინჯებენ მთელ რიგ რაღაცებს და დაბნეულობაში ეყავთ ადამიანები. ზოგი სულიერად განიხედავს ამ წიგს. აი იყო ასეთი მე-13 საუკუნის მისტიკოსი გერმანელი მაისტერ ეკხარტი, მას მაისტერი შეარქვეს, ოსტატი ეკხარტი, თორე ისე იოჰანე ერქვა მას, იოჰან ეკხარტი, რომელიც იყო ქრისტიანი მისტიკოსი, მაგრამ ქრისტიანი მას სახელი ჰქვია, ესე იგი ქრისტე უყარდა მას, აი პირდაპირ გაგებით სიყვარული ჰქონდა, მაგრამ ბიბლიაზე დაყნობით ისეთ საოცარ ინტერპრეტაციებს აკეთებდა, რომ თავად გაუცხდებოდით, ერეტიკოსად შერაცხავდით, იმიტომ რომ ეს სიტყვა მისტიკა უკვე ქრისტიანობასთან არ ეგებს და არ მიებმებს. არ შეიძლება ქრისტიანი მისტიკოსი იყოს, მისტიკა ნიშნავს იდუმალებას, საიდუმლებას, დაფარულთან შესვლას. ღმერთი კი გვეუბნება, რაც დაფარულია, იქ არ უნდა შეხვიდე. იმიტომ რომ არის ფარული სამყარო და არის განცხადებული სამყარო, არის მოვლენები, საგნები, მთელი რაღაც პროცესები, რომელიც ადამიანისთვის შეუღწევდი და შეუმეცნებელია, მაგრამ ეს ანიშნავს იმას, რომ ის არ არის. ამიტომ ღმერთმა აკრძალა, რა კარგი გაგებით, დაგვიდო ეს, რომ რაც განგიცხადეთ, აი ეს დაამუშავეთ და დამელოდეთ და არასოდეს არ შევიდეთ დაფარულში. და ადამიანი ცოდოდაცემული ადამიანი სულ დაფარულს ეცებს, თითქოს და ეცი რა არის აქ, ეს ხო ცნობილია და მოდი ახლა რა ხდება. და მისტიკოსების აი ეს მთელი ეს ჯგუფი ამან წარმოშვა სწორედ და აი ესეთი მაგალითად იოანეს სახარებაში არის მეოთხე თავში სამარიტელთან შეხვედრა იესო ქრისტესი და გახსოვთ ალბათ, როცა იესო პირდაპირ გულთემისმური მას ავლენს და გაოცებულია სამარიტელი დედაკაცი, რომ აი შენ მართალი მითხარიო, ხუთი ხმარი ყავდაო, ეს ხმარი არც არიო და მეექვსეც არ შენი არ არისო. მესტერ ეკხატი ამ ადგილს განმარტავს, ეს ხუთი ხმარი ნიშნავს, რომ პირდაპირ არ გავიგოთ, ეს არის ხუთი გრძნობა. სულიერებაში გადაიტანა ყველაფერი. და ეს ახლა ეს აცდენა გზას ჯერ ერთი ეს არასწორი არის ესე შეხედა მე ნახალაკ ნაინში რო დედაკაცის შვილი გააცოცხლა ამასაც სულიერ დატვირთვას აძლევს განა რეალურ დატვირთვას და მთლიანად ეს წიგნი მან აბსოლუტურად ყველა მოვლენა ყველა სასწაული სულიერ რანგზე დაიყვანა სიფთხეზე და აქედან არის მისტიკოსი ფილოსოფოსი მოაზრონი რომელიც ქადაგებდა ამას და ავრცელებდა საზოგადოებაში და სადაშოხათაშორის ადამიანებს მოწონთ ესე თავისუფალი აზროვნების გაქანება თითქოს და ჩარჩოებში მოთავსება არის ქრისტიანობის ისე აღქმა სწავლა როგორც ბიბლიაშია მოწოდებული. ეს არავის არ აკმაყოფილებს და ცდილობენ გაარღვიონ საზღვრები. და მოყოლებული პირველი მეორე საუკუნიდან აი ესე წარმოიშვა ბიბლიური ინტერპრეტაციის ფილოსოფიური ტემპერამენტით აღწერა, ახსნა ქადაგებები. და აი ეს მისტიკოსები სწორედ ამ გზას ადგენენ. ახლა მე-20 საუკუნეში ციგები ხდებოდა, როცა ამ წიგნით სარგებლობდა აი თეოსოფიის აი ესეთი მამათ წოდებული აი რუდოლფ შტაინერი რომელმაც ქვეყანა წიგნები დაწერა და ყველაფერი წიგნი არის დაწერილი ყველა მისი ტომი არის ინტერპრეტაცია ბიბლიისა და ამან ფაქტურად თეოსოფიის სკოლა შექმნა ხო აი თეოსოფია ორი სიტყვა არის შერთებული თეოპოს ღმერთი და სოფოს სიბრძნე ესე იგი ღმერთის სიბრძნეს გვაზე არა ამან და ის ღმერთი ახლა ამის ღმერთი არ არის ის ღმერთი რაც ბიბლიაშია მოწოდებული ამანაც ძალიან ბევრი რაღაცები თავისებურად სუბიექტური იმაზე წარმოიდგინა და ლაზარეს აღდგომა რომელიც იგივე იოანეს სახარებაშია გადმოცემული იცით ეგ თქვენ ამას სიმბოლური დატვირთვა მისცა სულიერი დატვირთვა სპირიტუალისტური დატვირთვა მისცა და წაართვა მას ობიექტური რეალური მნიშვნელობა მე სახარებას რო ვკითხულობ და არა მარტო მე თქვენს ის ჯერ რეალური საფუძველია ეს ქრისტე რეალური პიროვნება იყო ის ლაზარე რეალური პიროვნება არის მოვლენები რაც ხდება ეს ყველაფერი რეალური არის რას მომწევს მაგალითად დავტვირთო ახლა ეს სიმბოლოებით ეს ხომ ხატრული ლიტერატურა არ არის ხატრული ლიტერატურა ექვემდებარება სიმბოლოებით ინტერპრეტირებას ეგზეკეტიკა ხო სწავლობ ჰერმენევტიკას სწავლობს ამას და აქ შეცდომას ჩვენ არ დაუშვებთ მაგალითად ერთ და იგივე ნაწარმოები ჩვენ რო წავიკითხოთ ხო თქვენ ჩვენებურად ახსნით და ინტელექტუალური ვარჯიში არის ეს მე ჩემებურად მან და არ არის აი ერთნიშნად მოცემული ისეთი რამ რომ თანაბრად აი ესე მეც და თქვენ ავიღოთ 2+2=4-ია, ხო? აქ ეგ ხა არავინ არ სიმბოლოებით არ შედის, თუმცა პითაგორას სკოლამ სულ მათემატიკას სულ მისტიკამდე აიყვანა, რითაც საერთოდ გზასაც დინას უყველა და მის გავლენას ვერც პლატონი ვერაცდა და აქ ეგ არისტოტელეს კრიტიკაც დაიმსახურა. აი ამ დარგში, აი ესეთ სფეროში, როგორიც არის ღმერთთან ურთიერთობა, ჩვენ წარმოდგენ არ აგვაქვს. ჩვენ წმენით უნდა ვიხემძღვანოთ, მაგრამ ჩვენი წმენა უნდა ეყრდნობოდეს ეს ავტორიტეტებს, ხომ? ავტორიტეტისათვის საჭიროა გამოვიკლიოთ და ახლოს მივიდეთ. ახლა ჩვენ გვაშორებს აი ამ მდგომარეობას, ქრისტეს გვაშორებს და ქრისტიანულ სამყაროს გვაშორებს დრო. 2000 წელი გავიდა მას მერე, მაგრამ კონკრეტულად აი ეს რაც ჩვენ ვსწავლობთ ახალი აღთქმა და არა მარტო ახალი აღთქმას, ძველ აღთქმასაც, ესეც ზახთმები ხო პირობიდან არის, ეს ტერტულიანეს შემოღებული არის,
სიტყვა აღთქმა, რომელიც კავშირის მნიშვნელობით მანიხმარა პირველად და ცნობისათვის იმასაც მოგაწვდით, რომ უკვე თავება თუ არის დაყოფილი და 1189 თავიანი მთელი ბიბლია რო შეიცავს, ეს პირველად ეს შემოიღო 1205 წელს, ესე იგი მე-19 საუკუნეში ერთი ინგლისელი ეპისკოპოსი იყო. აი მან დაყო თავებად, რითაც გაადვილა ბიბლიის კითხვა და ამას კიდე 200-300 წლის მერე, სადღაც 1551 წელს, სადღაც კი არა ზუსტი თარიღია, 1551 წელს პარიზელმა ბეჭდავმა სტეფანუსმა, ესეთი გვარი იყო, მუხლებად დაყო. ეს თუ ახლა ღმერთის ის არ არის, როგორ მოხდა ასეთი გლო? აი ნახეთ როგორ ღმერთი როგორ მუშაობს ადამიანში, თავის სიტყვის რედაქტირებას როგორ ახდენს, როგორ დაყობს, როგორ იმაში თავიდანვე ხო ბიბლია ხო ეს ერთლიანი წიგნია. მან თავები არ არის ებრაულში და იმაში თავიდან იწერებოდა ეს მიდი და მიაბამდნენ. მე ამის რედაქტირება მოხდა და რედაქტორი ადამიანი კი არ ყოფილა. ამის რედაქტორი ღმერთია. ისე არის მოწესრიგებული და ჩვენ წინ ახლა არის სრულად მოწესრიგებული წიგნი, რომელიც არ ექვემდებარე არანაირ უხეშ ჩარევას. ამიტომ ცდება ის, ვინც ჩაერევა და გახსოვთ ალბათ აპოკალიფსის ბოლო 22 თავის, თუ არ ვცდები, მე-19 მუხლში პირდაპირ არის მითითება იმისა, რომ ამ წიგს არაფერი არ მოაკლდეს და არც დაემატოს. თორე ის წყლულები, რაც ჩაწერილია ამაში და ლაპარაკი არის აპოკალიფსში, ბევრი წყლულები არის, აი ეს არ აცდება ადამიანს. ამას არ ითვალისწინებს არავინ. და წარმოიდგინეთ ახლა ამდენი ევანგელისტურ ბაპტისტური სენი შეიქმნა, ყველას თავიანთი ინტერპრეტაციები აქვს, ზოგიერთ ადგილზე შეჩერდება, ზოგი მეორე, არის ამათ შორის ომი, დავაკამათები და მე უკვე სახელმწიფო რელიგიად რო გამოცხადდა ეს მანამდე ჯერ კიდე, წარმოიდგინეთ ახლა რა ვითარებაში წავიდა ეს ყველაფერი და მე ეს განშტოებები რო წავიდა, სხვადასხვა ქვეყანამ თავისებურად მოირგო, თავის ტემპერამენტსა და ფსიქოლოგიას მოარგო, ყველამ და ტრადიციებს მოარგო, ქრისტიანული პრინციპები. აი ესე დასავლურმა, ინტერნაციონალურმა, რომელსაც უფრო კოსმოპოლიტური და მე ვიტყოდი კათოლიკური დაერქვა საყოველთაოს პრეტენზიული სახელი, კათოლიკური რომიდის ახლა დენომინაცია მძლავრი, მანაც მოირგო ეს თავის ფსიქოლოგიაზე. აი რაღაც ახლო ურთიერთობა ამ კათოლიკურ ქვეყნებს მაინც აქვთ ამ წმენასთან დაახლოებით და აი ამანაც აი ამაში გამოიყენა ეს და ბევრი შეცდომები აქვს. აი მაგალითად ბიბლიაში არ არის არსად არ წერია რომ ადამიანი რო გარდაიცვლება 80%, ესე იგი გარდაცვლილს აღმოჩნდება განსაცმენდელში, იქელოდება კიდე რაღაც რაღაცებს და თურმე დამატებით იქაც შეიძლება გვეშველოს და თუ ჩვენ არ იქ არ გვეშველა, ჩვენ დატოვებული ჭირის უფალი გვშველის აქ თავის ლოცვაკურთხევებით. აი ესეთი რამე ბიბლიაში არ წერია. ამას იესო არსად არ ადასტურებს. ამიტომ აი ეს ხალხი არ ცნობს ერთადერთ ავტორიტეტად წიგს, ამ წიგს და დამატებებით საყით და იძახიან რომ სულიწმიდა ისეთი აქტიური არის რომ აგრძელებს მუშაობას, თითქოს და არ დაუმთავრებია წიგნი და ამ გამკვირვებული ვარ, ავიწყდებათ ის რომ დასრულდა ი აპოკალიფსის მერე იოანე ღვთისმეტყველი ბოლო იყო, რომელიც ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა 100 წლის ასაკში, აი აქ დასრულდა ყველაფერი. ავლეზე გვიან გარდაიცვალა იოანე ღვთისმეტყველი, ავლა 63-4 წელში სავარაუდოდ თავი მოკვეთეს პავლეს. ზუსტი ცნობები ამის შესახებ ჩვენ არ გვაქვს, სავარაუდო არის და პლუს მინუსი შეიძლება შევცდეთ ხო. და ეს რო დასრულდა ხო, დაამთავრდა ეს ყველაფერი, მე ამისი რედაქტირება დაიწყო და რედაქტირების შედეგად ისეთი ომი ატყდა, მეტი რო არ შეიძლება. აი დასრულდა ხო, ახლა ყველას აქვს ეს წიგნი ხელნაწერების სახით და მიდის ამის გადაწერა, გადმოწერები, გაჩნდა უამრავი შეყარებულები იესო ქრისტეზე კონკრეტულ სივრცეში. ძალიან ბევრი, ვინც დაახლოებული იყო, თითქმის ყველა მკალამს მოკიდა ხელი და წერა კითხვა დაიწყო. ძალიან ბევრი დაიწერა სახარება, მარტო ჩვენ როგორ გვაქვს ცნობილი 4 მათე, მარკოზი, ლუკა და იოანე. ამას გარდა ქვეყანა არის, თითქმის ყველა წერდა სახარებას. იუდას სახარება არსებობს, მაგდალენელის სახარება არსებობს, პეტრეს სახარება არსებობს. ესენი ყველაფერი არის აპოქრიფულ იმაში გადაინაცვლა ამან. ესე არაკანონიკური არის. როგორ მოხდა ესა და როგორ გაარჩიეს რა კანონიკურია და რა არაკანონიკური? ამას ადამიანი ვერ აკეთებს. ღმერთის ხელით დანახვაზე როცა გთხოვნ ღმერთის იმას, ჩვენ კარგად უნდა დავფიქრდეთ სად მუშაობს ღმერთი და სად ადამიანი. სად არის ღმერთის ნება, რა არის ღმერთის ნება და რა არ არის ღმერთის ნება. ძალიან გამარტივებული აქვს ღმერთის ნება, წარმოუდგენიათ სექტანტურად ძალიან ბევრს, ესე დაჯდება და იცი რა, აი მე ღმერთის ნებით წავარ აი ამ ადამიან ქვეყანაში, ღმერთის ნებით წავედი სამსახურში. ამ დროს ეგ ბიბლიაში არსად არ წერია რომ ღმერთის ნება არის შენ ქვეყანაში წახვიდე, ან ეს ღმერთის ნება არ არის. ღმერთის ნება სულ სხვა რამე არის. ახალ აღთქმაში თელლექცია შეიძლება მე წაიკითხოს, პირველი რაც არის რომ ჩემი ნება არის რომ აი ღმერთის ნება არის იესო ქრისტე იწამოს უყველა, მოინანიოს, მიიღოს რათა გადარჩეს. ეს ყველასავი წდება. თავარი ეგ არის მისი ნება ჯერ ეს არის. და მერე უკვე ეს რო შემოდის მაღალ დონეზე და შენში უკვე სულიწმიდად შემოდის, მერე უკვე არ არის საჭირო რომ იცი რა, მე იქ ვილოცე და სამსახური გამომიჩინა იმან. მე მოქმედებ უკვე შენი სურვილისა და სიყვარულით, რომ უკვე შენ ძირითადი გარკვეული გაქვს. იესო როგორ მიმართავს მამას ხომ? აი ლოცვაში, გეცემანის ბაღში ესეთ სიტყვით ამთავრებს ეს
მართალია ძალიან უჭირს ახლა შესვას ის თასი, რომელსაც გაჭირვების თასი ქვია, მაგრამ რა ქნას ის რომ კარგი ლოცვით ამთავრებს ამას, იყოს შენი ნება, შენი და არა ჩემიო. მართალია არ უნდა ამის გაკეთება, მაგრამ დაამატებს რომ შენი ნებით ხდებოდეს ეს და არა ჩემი ნებით. ანუ ეს კარგი გაკვეთილი გვასწავლა მან. ასევე ლოცვაშიდაც ნება და ეს ნება ბევრს რო სხვანაირად პრიმიტიულად ესმის ძალიან ბევრს. ისე გამარტივებული არის და ისეთ რაღაცნაირად არის დღესაც შემოსული, რომ ბიბლია როგორც ასეთი, როგორც სახელმძღვანელო, ცხოვრების სახელმძღვანელო, ინტელექტის სახელმძღვანელო, მთელი ვაფშე ცხოვრების სახელმძღვანელო მთლიანად ერთ ტერმინს შეიძლება მოვაქციოთ ეს, ყველას დავიწყებული და წავიდა ამის გადაკეთება. გაჩნდნენ ჯერ კიდევ პირველ საუკუნე, მეორე საუკუნეში ესე ვთქვა, თავიდანვე გაჩნდნენ ოპონენტები და ოპოზიციონერები თვით პავლეს სიცოცხლეში. პავლეს ძალიან ბევრი წერილი აქვს დაწერილი. ჯერ მარტო კორინთელთა წერილი, ჩვენ რო შემოგვინახა სულიწმიდა, ის სულიწმიდით რო არის, იმიტომ არის პირველი მეორე წერილი, თორე ცნობილია რომ მას კიდე ორი წერილი აქვს გაგზავნილი. სულ 4 წერილი კორინთოს მიმართ მან დაწერა. სულიწმიდა კანონიკური იმით ჩაგვითვალა პირველი და მეორე და არც თუ უსაფუძვლოდ. ხლა ადამიანი ყოველთვის ხელმძღვანელობს პირადი мотиваციებითა და გამორჩენით. კიდე კარგი რო ღმერთი მუშაობს და თუ წმენაში არ გვაქვს რო ღმერთი არის აბსოლუტურად მაკონტროლებელი ყველაფერისა და განსაკუთრებით თავისი სიტყვისა, მაშინ ეს ციგნი ყოფილა ლიტერატურა და როცა ამას უყურებს ადამიანი, რომ ეს არის კრებული ადამიანთა ერთობლიო რაღაც მწვერვალი ინტელექტუალობისა, არის ესეთი მიმდინარეობა, რომელიც იძახის, რომ ბიბლია არის მთელი ამ მრავალსაუკუნოვანი ბრძენი ხალხის ერთობლიობის შედეგი და სიბრძნის ამსახველია. და ამან დაკარგა უკვე ეს მნიშვნელობა, ღმერთის სიტყვა ეს აღარ არის. მაშინ ხა სიბრძნეები ვისწავლო მე, რა ვიცი სიბრძნეები, ყველანაირი სიბრძნე არსებობს ადამიანურ დონეზე. რა შემადგენელია? მე მინდა სწორი ორიენტირება ცხოვრებაში, სწორი გაგება ადამიანზე და არ მინდა დამახინჯებული მქონდეს ურთიერთობა თქვა ღმერთთან. აი ერთადერთი საინფორმაციო არხი, რომელიც დატოვებულია სწორ წარმოდგენას სამყაროს შექმნაზე, ადამიანის ბედიღბალზე, მის უბედურობაზე, მის ბედნიერებაზე, მის მომავალზე არის აღწერილი ამ წიგში. ამიტომ არის რომ ჩვენ ვსწავლობთ ამას, ვისაც უკვე წმენა კონდეს ღმერთის წმენა, ეს იმას ნიშნავს, ხელმძღვანელობ ერთადერთი სახელმძღვანელო. ეს არის ბიბლია და არაფერი მას გარეშე, არაფერი. არავითარი მაგის გადაკეთება, არავითარი მის შელამაზება და პირველ საუკუნეშივე უკვე პირველ საუკუნეში ატყდა თელი ამბავი. მითუმეტეს როცა უკვე პავლე გარდაიცვალა, გარდაიცვალა იოანეს და ამთავრდა გამოცხადება და მე მალე მოვალ, ესე მთავრდება ხო, აი ჰე, მალე მოდი უფალო და იქვე კიდე ჭუის ასწერვლად დაგვიწერა სულიწმინდა რომ არაფერი ამას არ დაამატოთ. და არაფერი არ გამოაკლოთ. აქ ყველაფერი შედის. ესე იგი ლაპარაკი არის მთელი ბიბლია და არა ერთი ის წერილი. ბევრს სხვანაირად ესმის ესენ და ეს სექტანტებსა და მიმი სხვადასხვა დენომინაციების თავისებურად განმარტავენ ყოველი ამას. ადგნენ მე აი ეგრეთ წოდებული ფილოსოფიური ტემპერამენტი დაავადებულმა ხალხმა და ფილოსოფიაზე ვარი ვერა თქვენს და ამ მეთოდოლოგიით შეიარაღებულნი შეუდგნენ ამ წიგნის ინტერპრეტირებას. როგორც თავის დროზე მითოლოგიური ლიტერატურის ინტერპრეტაცია იყო ილუსტრაცია და გამოყენებული პლატონის ფილოსოფიაში, ხო, აი იგივე ჰომეროსის პოემები არაერთხელ არის გამოყენებული საუბრებში სოკრატესთან და პლატონთან. ხო, მე რო დავიწყო მაგალითად განხილვა რუსთაველისა და ჩემი შეხედულებები, რომელსაც მე ახმოვანებ, ილუსტრირებული იმით განვაცხადო, აი რუსთაველზე დაყრდნობით. რაღაც ამდაგვარ საკეთებდნენ ეს ფილოსოფოსები და ფილოსოფოსი იმის ფილოსოფოსია, მაგას არ აქვს გამოცხადება ცოცხალი ღმერთის. ეს არის მოაზროვნე კაცი, ესეც ღმერთის დამსახურებაა და არ ამოაზროვნის, რომ ასეთი ინტელექტი შეიქმნა, ასეთი ნიჭი აქვს და არც უღრმავდება და იგი უკვე თავად ღმერთისგან დამოუკიდებლად ეძებს სამყაროში გასავალ გზებს უფრო ისეთ ადგილს, სადაც ეს კრიზისული ყოფითი მდგომარეობის გადალახვა რო ჭირდება მას. და გვიწერს წიგნებს, ხო? ჩვენ მოიხიბლებით ამითა, მოდი და ახლა მოიხიბლებით ისეთი წიგნებით, როგორც აი თუნდაც ეკხარტი რო ვთქვი. იცით რა კაი ქადაგებები აქვს ამას? ეს არის ძალიან კარგი მისტიკოსი, პოეტი და როცა მე ქრისტიანობას ისე კარგად არ ვიცნობდი, ესე იგი ბიბლიას, როცა არ ვიცნობდი კარგად და მაგი მეგონა ლიტერატურა, რა თქმა უნდა, როგორც ლიტერატურას ბიბლია, ცოტა გვერდზე გავწი, იმიტომ რომ ეს უფრო ახლოს მოვიდა ეკხარტის ლიტერატურული ფილოსოფიური შეხედულებები და ეკხარტიდან უკვე ბიბლიასთან მივდიოდი. და მოხდა იგივე, რაც ზემოთ აღნიშნე ჩემში. ესე იგი, ბიბლიასაც როგორც სულიერ ლიტერატურულ რომანს ესე უყურებთ, ხო? ბიბლიაში ეს ამას უპირისპირდება ბრიყვებს, ბრძენი როგორია და საიდან უნდა იყოს ბრძენი ადამიანზე. ბრძენი არ ნიშნავს ბიბლიაში წიგნების მკითხველს. ბრძენი, ბრძნობას პირველი ის არის როგორ ღვთის მოშიშობა, ხო? ასე იწყება ეკლესიას, ასე იწყება ქევათა კივისაა ციბძენი იგავები და ბრძენი იმ შემთხვევაში ხარ
თუ შენ ხვდის მოშიში ხარ. ანახეთ თუ ეს უცნაური აღმოჩენა იყო ჩემთვის, ხო? როგორ შეიძლება მე ეხაც ვერ გავიგე ხა თავიდან როგორ მე მოშიში თუ მეშინია როგორ შეიძლება ბრძენი ვიყო შიში მე ჩვენებურად გესმის ყველას, ხო? ა ლაპარაკი მაგაზე არ არის. ეს შიში კი არ არის, რომელიც ადამიანს მთლიანად თიშავს და კონტროლზე აიყვანს. რო გაბატონდება ჩვენში შიში, ის გვაკონტროლებს ჩვენ. გაბატონდება რისხვა, ის გვაკონტროლებს ჩვენ, ხომ? ამიტომ არის სულიწმიდა რომ შემოდის ჩვენთან, ის აკონტროლებს ყველაფერს. როცა ლაპარაკი არის რომ აღივსინდეთ სულიწმიდი და არ აღვინოთ, იმიტომ რომ ღვინო ესეთი ნივთიერება ალკოგოლი რომ ის გაკონტროლებს მერე და მართლაც დააკვირდეთ რომ სვამს კაცი ერთი ჭიქა მეორე მესამე თანდათან თუ დაკვირებულ ხართ სუფრის ფილოსოფიას ან საკუთარ თავზე მაინც ერთხელ არ გამოგიცდიათ ეგ როგორ იკარგება ნელა რაცა უნდა თქვენ თავი დაიჭიროთ მთლიანად კონტროლი დაკარგულია და თქვენ გაკონტროლებთ თქვენ ქცევეს ალკოგოლი აი ეს გამოძერავებთ ამიტომ არ შეიძლება ეს ამიტომ და ცოდვას ჩაგადენებს ისეთ რამეს ჩაგადენებს რომ მეორე დღეს სანანებელია რომ ძალიან ბევრი ადამიანი მერე ნანობს ამიტომ იცახის პავლე სულიწმიდის მეშვეობით რომ აღივსენით სულით და არა ღვინით. ამას მიმართავს ესეთი ანტიკური სამყაროში ესეთი ძლიერ ცივილიზებული ქვეყანა ათენი და იმაში რომ ჩადის აი ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყანებში რომ მოგზაუროს იმჟამდელ რომის იმპერიაში კორინთოში, ხო ათენში რომ ჩადის და ათენი ეს არის მრავალღმერთიანი ქვეყანა სადაც თელი ეშხებით თაყვანს ცემენ ღმერთებს, აი ბაქუსის ღმერთი არსებობს, ვაქხანალიის ღმერთი, ის ღმერთია მორწმუნე ხალხი იყო, ისა და ისინი ცდილობენ რაც შეიძლება მეტად გამთავისუფლდეთ მთელი რიგი რაღაც სისულელეებისაგან და დავთვრეთ და ამთრობით კონტროლს რომ დავკარგავთ ჩვენ, ბუნებრივია სანამდათრებ ადამიანი აკონტროლებს რაღაცა საზოგადოებრივი წარმოდგენები, აკონტროლებს ტრადიცია, აკონტროლებს რაღაცა შინაგანი ხმა, სინდის ნამუსი. როგორც კი ამას დათვრები, ვინოს მიიღებ, უკვე შენ გადიხარ ამ კონტროლიდან და ეს იმას ნიშნავს რომ შეერწმები ღვთაებას ბახუს და ისინი შეგნებულად აკეთებენ ამას მორწმუნეები იყვნენ ისე მათი ღმერთი იყო ბახუსი ჩვენ რო ვეძახით დიონისო ესე იგი და ვაქხანალია აქედან რომ მოდის ეს აგარი მორწმუნე ქვეყანა იყო ანტიკური სამყარო მაგრამ სწორი იყო მათი ხედვა აი პავლეს მე აქვს სწორი ხედვა ათენელებისათვის რამე თუ პავლე თქვა ყველა უწმო მორწმუნია და მართლაც ვერან ვერიტყოდა ათეში ვინმე ათეისტი ხო არ არსებობს იმ კუთხით რომ ქონდათ რაღაც შეხედულება და ჯგუფი იყო ათეისტებისა და ამტკიცებდნენ თეორიებს ესეთი რამე ჯერ არ იყო ხო მართალია პირველად ეს ადრეც ბევრჯერ გითხარით მე-11-12 საუკუნეში ძველ წელთაღრიცხვით გაისმის ფსალმუნებიდან მე-13 ფსალმუნის პირველ მუხლში თქვა გუგურმა თავის გულში ღმერთი არ არის ხო აი აქედან იწყება რაღაც აი მანამდე ბიბლიაში არ გვხვდება ჩვენ რომ ღმერთი არ არის პირველად აი როცა აიკითხავთ შესაქმედან და რო მიხვალთ და აი აკონტროლებთ კითხვის პროცესში თქვენ გონებას აღნიშნავთ იქვე აი აქ სად გამოჩნდა პირველად და რომელი საუკუნეა დავითის დრო დავით აი თქვა უგუნურმა თავის გულში ღმერთი არ არის ხო უგუნური ესე იგი ბეზუმნი ესე იგი რომელიც ჭკუაზე გადასული არის ათეისტი მანამდე ყველა მორწმუნეა ხო ახლა ჯგუფი ჯერ არ ჩამოყალიბებული ათეისტებისა მაგრამ აქ ჩდება პირველი აი აქედან მოყოლებული თელი 1200 წლის მანძილზე და მე ეს ხაზი მოდის და უკვე მე-19 საუკუნეში ამას თეორიული გამაგრება და საფუძვლები დაუქვემდებარებენ მეცნიერულმა აღმოჩენებმა და ჩამოყალიბდა უკვე წმინდა ათეისტური შეხედულება რომელიც თავში აღნიშნო ესეც ილუზორული არის და ესეც რაღაცა შეცდომას აქვს ადგილი და ასე დაიწყეს ექსპერიმენტების ჩატარება და ამ თეორიით სახელმწიფოს მოწყობა და გადმოაგდეს რუსეთისკენ. მანამდე ასეთი ათეისტურ კომუნისტურ ქვეყანა არ არსებობდა. ხუხულასავით დაინგარა, ხო, ესეც ესე იგი არ ყოფილა სწორე. და აი ამ ათეისტური შეხედულება, რომელიც ბიბლიაში ჯერ კიდე მოცემული არის, ათენში ამ თვალსაზრისით არ არის. ათენში სულ ყველა არის მორწმუნე. აი იქ თაყვანისცემა მიდის ვენერას. მეორე ნაწილი ყველა კი არცემდა თაყვანს ამას. ჩვენ საბჭოურ სინამდვილედან ცოტა სხვანაირად გვასწავლიდნენ ისტორიას. საბჭოთა გნოსეოლოგია გვასწავლიდა მსოფლიო ისტორიას დაქვემდებარებულს საბჭოურ ისტორიზმიდან იხილავდა ყველაფერს. და გვეგონა რომ ჩვენ ძველი ეპოქების უყელა არის გადასაყრელი და ესენი პრიმიტიული და აი ეს არის მწერვალი საბჭოთა ვთქვათ შეხედულება სამყაროზე. ამიტომ ისტორიოგრაფია, საბჭოთა ისტორიოგრაფია სწორ წარმოდგენას არ გვაძლევს სოფლიო ისტორიაზე, იმიტომ რომ სოფლიო კულტუროლოგიაში არის მეცნიერები, რომლებიც სპეციალურად წერდნენ წიგნებს ისტორიის შესახებ. აი ისტორიის ცნობილია კოლინგვუდი, ბრიტანელი, აი ისტორი ტოინბი არის ასეთი კიდე, რომლებიც წერენ ისტორიის იდეის დანიშნულების შესახებ. ასევე ჰეგელი წერს ისტორიის ფილოსოფიას. და ძალიან ბევრი რაღაც ჩამოგითვალოთ ხოლმე ძალიან ბევრი მე არიან მოაზროვნები რომლებიც ამ თემას აღალ დონეზე
სვამენ ამ პრობლემას. აი შპენგლერის ცნობილი არის, იასპერსის ცნობილი არის ისტორიის სათავეები და მისი მიზანი. ჩვენთან საბჭოთა კავშირში ანალოგიური სახელმძღვანელოა ისტორიული მატერიალიზმი. ისტორიული მატერიალიზმი იყო ჩვენთან სახელმძღვანელო. მაგრამ არავინ არ კითხულობდა, მაგას არაფერი არ იცოდა იქა, ძალიან გაურკვეველი იყო ბევრისთვის ეს წიგნი რა ეწერა მასში. თუმცა ყველაფერი ეს წიგში რაც იყო გადატანილი იყო იმ ფორმებში, გნოსეოლოგიურ ფორმებში, რომელსაც ბაღი ეწოდებოდა, სკოლა, ინსტიტუტი და ეკლესია. შეიძლება გაგიკვირდეთ. საბჭოთა კავშირის დროს ეკლესიაში შევიდა გნოსეოლოგია და ეხლა რო დაინგრა ის ყოფიერება, გნოსეოლოგია მაინც დარჩა. ამ ინერციით არ მოდივარ ჩვენ პრობლემა ეგ არ არის. არა და არ მოხერხოთ ჩვენი გნოსეოლოგიის, ესე იგი რომელიც სწავლობს შემეცნების თეორიას, ამის გამოცვლა. გამოცვლა არ არის ადამიანზე დამოკიდებული. გამოცვლა ყოველთვის არის ღმერთზე დამოკიდებული. იცვლება ადამიანი იმ შემთხვევაში, თუ მასში შედის აი ეს ღვთაებრივი წარმოდგენები, ეს იმდენად უჩინარი, უხილავი ფენომენია, ბევრს არ ჯერა. მაგალითად, აბადებული რა არის და როგორ არის? აი ბევრს როგორ ესმის, იცით ესა? თითქოს იცი, რაღაცა უნდა მოხდეს. აი მე ღმერთი ვიწამე, აი ახვდი და ახვდი, განცდით უყურებენ. ეს ისეთივე სასწაულია, როგორც ლაზარეს აღდგენება. ეს ვერ დაინახავთ ამას. ეს შემოდის სულიწმიდა თქვენში, მაგრამ ხართ ისევ ჩაულებრივი ადამიანი და უკვე რანაყოფები მოძდებს ამას, იმას უნდა უყუროთ. მე გამკონტროლებელი უკვე სულიწმიდა. აი როგორც ჩვენ ღვინო გვაკონტროლებს დალევის დროს. თლიან გვაკონტროლებს, არავინ არა თქვას რომ დალიოს ბევრი და იმიდან არ გამოვიდეს. ესეთ რამე არ არსებობს. ან თუ შეიკავებს თავს იქამდე, სანამ ის არ გაითიშება და დაეცემა. ესე იგი ღვინო მაინც ნახეთ რა გააკეთა, ის დასცა და გაითიშა, გათიშვა რო არსებობს, ხო? ესე გამოერთო მისი ცნობიერება, გონება წაერთვა, ზოგს გული მისდის. მაგრამ თანდათანობით თუ დააკვირდებით თქვენ სუფრის ბებერ სუფრაზე ამყოფი ვარ როგორც დამკვირვებელი, როგორც მონაწილე, ესე თლა დამკვირვებელი იყო, თხასაც გაგაძრობენ თუ არ დალია ხანდახან მადუგურის გასახერებლად, ადრინდელ პერიოდს გიყვებით. აი იქიდან წამოყოლ ილუსტრაციებს ეხლა მე ყოველთვის ვიყენებ ჩემ საუბრებში. ხო, დაიმახსოვრე რა ჩემო ცნობიერებმა ის ხომ. ნებისმიერ სუფრაზე ეს ხო, სხვადასხვა ფენაა სუფრისა, სხვადასხვა ის არის იერარქია სუფრისა, რას ნიშნავს ვთქვათ, მდაბიო ხალხის სუფრა სხვანაირია, საშუალო ხალხის სუფრა, ელიტარული სუფრა სხვანაირია. და რამოდენიმე იმაში უნდა შეხვიდეთ და ერთიანი არსი დავიჭირეთ. ეს რა შემდგომარეობაა? დავაკვირდეთ ესეთ რამეს, განსაკუთრებით დაბალ ფენებში გაერთიანება სუფრაზე. თქვათ, ავიღოთ ჩვეულებრივი ადამიანები, იხთიან დაბადების დღეს. ჩვეულებრივი ადამიანები არიან არაფრით გამორჩეული, ხო? ჩვეულებრივი, მაგრამ ადამიანები, საყვარელი ადამიანები. შეიყრებიან თუ არა? პირველ ეტაპზე ყველას უჭირს ლაპარაკი. როგორც კი დალევენ, თანდათან იწყება ტემპის აღება. ყველაზე ბლუც ლაპარაკს იწყებს. და იმას გონია ჭეშმარიტებას ლაპარაკს. მე ეს გადადეს სიმღერაში. სიმღერა მათე არის ისეთი, გაიქცევით რა. იმაზე და ცრუ ლაპარაკობდნენ ისტორიიდან, ძალიან ბევრმა დაამახინჯა ფაქტებიც, ყველაფერი საერთოდ რა და უსმენენ ბოთეებივით. ეს ილუსტრაცია რატო ვიყენებ, რომ ღვინო რასაკეთებს, ხომ? ღვინოს პარალელს ახლა სულიწმიდასთან ვავლებ. ღვინო შემოდის ჩვენთან და გვაკონტროლებს ნელ-ნელა. მთლიანად დაგვიქვემდება რა და სისულელებს ჩაგვადენებს. მაღალ დონეზე. აი როცა სულიწმიდა შემოდის, სულიწმიდაც. ხო არა ჩანს ეგ, ნუ ეს მინიფთიერებაა და ვხედავთ რომ სვანთ. სულიწმიდა არა ჩანს. სულიწმიდა რწმენით უნდა მიიღოს ადამიანმა. მას მერე როდესაც იესო ქრისტე ვიწამებთ ჩვენ მონანიების შედეგად. თუ არ მომინანია ჩემი ცოდვილობა იესო ქრისტეს ვერ გავიგებ რა გააკეთა. ამიტომ საჭირო არის პირველი ფაზა მე გავაცნობიერო რომ ძალიან გამოვა მდგომარეობაში ვარ. თავიდან ბოლომდე უსუსურობამდე უნდა მივიდე. მე ვარ უმწეო, არანაირად არაფრის მექანიზმი. რაც დავითმა გააკეთა. აი ამის შეგრძნებამ ჩვენ კი არ უნდა დაგცეს და პესიმიზმში კი არ უნდა ჩაგვაგდოს. აი მერე შემოდის მაცხოვრის საქმეები და სიხარული შემოდის, რომ რისგან გაგვანთავისუფლა. აქ უკვე რწმენაა ძალიან ძლიერი. მე 11 თავი ებრაელთა წერილი რწმენის манифеסטיა, ხო? რა არის რწმენა განმარტებულია მეექვსე მუხში? აი წავიკითხოთ, რწმენის გმირებია ჩამოთვლილი მათ ერთ-ერთი საყვარელი წიგნა, თუ შემიძლია მე დავასახელო ჩემთვის ებრაელთა წერილი იმ საყვარელი წიგნებისგან, თუმცა ყველა წიგნი მიყვარს ბიბლიისა, მაგრამ ხო არის გამორჩეული რაღაც, რომ უტრიელებს სულ მუდამ, აი რომაელები, გალატელები, კორინთელთა წერილი და აი ეს ებრაელთა წერილი, ხო? ძალიან დიდხანს ებრაელთა წერილი დღესაც კი ერთ-ერთი რაღაცა კარგად არის დაწერილი, აი სტილით არის და ძალიან მაგარია. ხო და მანდაც ნახეთ რწმენა განმარტებული არის და მე უკვე ახალ აღთქმაშიდაც იესოს რო უბრუნდებით ჩვენ და იესო რო განმარტავს თაყვანისცემის შესახებ სამარიტელთან, თქვენ არიცით რას უნდა სცეთ თაყვანი.
არ იცი, ზოგს ოგონა სამარიაშია სათაყვანები, ზოგს იერუსალიმში. ნაცხოვარი ეუბნება ისე, რომ თქვენ არ იცით სადუნაც ცემოთ, არც იქ და არც აქ. ლაპარაკი არის ერთ შემთხვევაში სამარიაში, მეორე შემთხვევაში იერუსალიმში. მოგეხსენებათ იუდაველები სამარიელებთან ტრულგანწყობილებაში იყო, იმიტომ რომ სამარიელები აღრეულ ქორწინების შედეგად წარმოიშვნენ. სამარია მოგეხსენებათ ჩრდილო ისრაელის ის იყო, ვინც იცის კარგად ბიბლიის ისტორიული ქრონიკები. და მტრულად განწყობილ ეს ორი პიროვნება, არადა ერთი ძირიდან წამოსულები, სხვანაირ თაყვანისცემას ეწეოდნენ. რათა იერუსალიმში არ ჩასულიყო ვინმე, იქვე ააგეს ეს ჯერ კიდე როდის მე-12 საუკუნე, უფრო სწორია მე-9 საუკუნიდან, მე-8 საუკუნიდან ძველი წელთაღრიცხვის იწყება აი ესეთი გაყოფა ამერისა. და გაოცებული ეს სამარიტელი ქალი უსმენს იესოს. და ხვდება რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანი არ არის, რამეთუ ეს წავიდა და ეუბნება დედაკაცებს, ის ხომ არ არის მე იმან მითხრა ყველაფერი აწადით ნახეთო და აი მე ვიწამეთო ჩვენ განაშენიდან, არამედ უშუალოდ მასთან მიიღეს ეს ამბავი იესო ქრისტედან. თაყვანისცემა არის ჭეშმარიტებით და სულითო იძახის იესო. თითქოს მარტივი რაღაცა არის გასაგებად, მაგრამ აქ უდითხას უნდა იმუშაოს კაცმა ამ თეოზე, რაც ნიშნავს თაყვანისცემა ჭეშმარიტებით და სულით. თქვენ არ იცით, რაც უნასცეთ თაყვანს. იქ მორწმუნის ელაპარაკება იესო. მორწმუნია ყველა, საერთოდ იესო შემოვიდა მორწმუნეთა გარემოში. არავინ მორწმუნო იქ არ იყო, მას დაძდევს სადუკეველები, ფარისევლები, რა თქმა უნდა დაძდევს კიდე პოლიტიკური პარტიაც, მაგრამ სულ ყველა არის მორწმუნე. სახელმწიფო დონეზე არის რელიგია, იუდაიზმი ისეთ დონეზე, რომ ყველა სწორდება მასზე. და ბუნებრივია, რომ ეს ერის მამებად მოვლენილი არიან ის სინოდის წევრები, თვითონ სინოდი როგორც გენერალური штаბი და ვინმე გაბედოს და რამე საწინააღმდეგო თქვას. ერთადერთმა გაბედა იესო ქრისტე ამის საწინააღმდეგო და სულ დაძდევს ფარისევლები. მაგრამ ისე არა, რომ რაღაცა გაგაურებულია, ვერ გაიგეს ეს კაცი ვინ არის. თან აუცებთ ის, რომ ეს ჩოულებრივად ეს არ ლაპარაკობს. კაცი ისე არ ულაპარაკია, როგორც ეს ლაპარაკობს იძახიან. მე ამდენ სასწაულებს არ შეიძლება ცოდვილი კაცი აკეთებდეს, იმიტომ რომ ცოდვილი ადამიანთან ღმერთი არ არის და სასწაულს ვერ მოახდენს. ეს ნამდვილად ესია, თუ ღმერთის ნება არ იქნება. ამდენად ესენი ორჭოფობენ და გაუგნებულები არიან. ესე იგი, რელიგიური გარემო იესოსაც დახვდა, მაგრამ ამ რელიგიური გარემო იმსხვერპლა იესო ქრისტე, ვერ გაიგეს მესია. რა უნდა და მას, იმიტომ რომ ესენი ელოდებოდნენ რელიგიური გარემო ისეთი იყო, რომ ხალხის ცნობიერება მომზადებული იქნა პოლიტიკური ლიდერის შემოსასვლელად. მესიას ელოდებოდნენ, პოლიტიკურ ლიდერს, რომელიც ისევ დაუბრუნებდა ძველდიდებას ისრაელს და იქ დაუქვემდებარებოდა დანარჩენ ქვეყნებს. ესენი ხომ იყვნენ რომის იმპერიაში და ასე თუ ისე კოლონია იყო და გაუსაძლისი მდგომარეობა იყო, მაინც ვიცი ამონებს ახლა დამოკიდებული იყო ვიღაცაზე და დაგადოს გადასახადები და ტყავს გაძრობდნენ. გასაგებია რომის იმპერიის სამსახურში ადგილობრივი ისრაელი ხალხიც იყო, მებაჟეები და მებაჟეები ათვალწუნებული ყავდათ, მაგრამ შიშით ვერაფერს ვერ უბედავდნენ, იმიტომ რომ მებაჟე უკვე რომის ფარქვეში იყო. და აი უცნობილი ორი მებაჟე ბიბლიდან ვიცით, მათე და ზაქეს როგორი შემოვრუნება ხვდე მათესი. მეატოვა ყველანაირი სიმდედრე სპეციალობაზე ვარი თქვა, ნუ ეკონომიკურ სპეციალობაზე გაიკიდა იესოს არც ცოტა საათ. ასევე ზაქე, რომელიც გაოცებულია მიწოდა ყურებს აი იესო ქრისტეს ამბავი და ტანმორჩილობის გამო ლეღვის ხეზე ადის და იქიდან უნდა დაინახოს ვინ არის ეს კაცი, როგორია და აი ჩაილვის თუ არა ლეღვის ძირში იესო ეუნება ზაქე, ჩამოდი შეძღეს შენთან ამავამაში, შენთან უნდა ვიყოს სტუმრად და მთელი ხალხი ალბათ იქ ზეიმობს და თავად იწამარა ზაქე, მოცნაური კაცია ეს ბიბლიაში. მთელი ეს ქონება ყველაფერი ოთხ მაგათ უნდა დაუბრუნოს უკან ადამიანებს. აი ამას ქვია დაბადება. აი ხალხის დაბადება ეს არის და ეს ტყუილი არ არის აღწერილი რაც არის ბიბლიაში. ეს ახლა არ აჩარებ. ფიზიკური დაბადება ჩვენ ყოველთვის გვეუბნება ამას, უყურებთ ცხოველთა სამყაროს დაბადებას, ძუძუმწოვრებს და ჩვეულებრივ ამბავია, თუნდაც არა ძუძუმწოვრებსაც უყურებთ ხომ? ჩვენ ვიცით, რომ დაბადება არის ხილული პროცესი. მაგრამ როცა ლაპარაკია მეორე დაბადებაზე, ეს ხილული პროცესია თუ უხილავი? რა თქმა უნდა, ეს არის უხილავი პროცესი და დაბრკოლების ლოდიცაც არის. ძალიან ბევრი ბრკოლდებიან და ძალიან ბევრი ემოციური, ფანტაზიური განცდებით შედიან და განცდებით სწორედ დახვეწეს იმ ფილოსოფოსებმა თავში, რო თქვენ ეს დახვეწეს კი არა, მოამზადეს საზოგადოება ადამიანები სწორედ ამ კუთხით ემუშავათ, რომ სუბიექტურად განცდებით შესულიყავი ღმერთთან და ნაზიარები ყოფილიყავი ამას. მე-19 საუკუნეში მას კირკეგორიც აკეთებს, აზიის იყო ასეთი ეგზისტენციალისტი ფილოსოფოსი, რომელიც არსებულ რელიგიას ოფიციალურს ის აკრიტიკებს და ბიბლიას უქვემდებარებს თავის ფილოსოფიურ ეგზისტენციალურ თეორიას და ამის ინტერპრეტაციით რწმენაში შეყავს ძალიან ბევრი მსმენელები და ასევე მოაზროვნეები და ამის მეთოდოლოგიას მეორე იყენებენ ეგზისტენციალისტები და წარმოიშვა ორი ფრთა, თეისტური და ათეისტური ეგზისტენციალიზმი. ამანი არა იარა და დღევანდელ პოსტმოდერნისტულ რელიგიურ სამყაროში შემოაბიჭა. იმიტომ რომ რელიგიური იყო მაშინაც, ეხლაც დღეს პლანეტა კიდე გავიმეორებ, ძალიან რელიგიურია. არ არის ათეისტური, ისე იძახიან.
ათეიზმი ეს სიტყვების თამაშია. დღეს არ არსებობს სახელმწიფო, სადაც წმენა არის. თქვენ ამერიკელი ვერ გეტყვით, რომ მე არაფერი არ ამწამს. ხო, იმას არ წამს იესო ქრისტე, ესე იგი, მაგრამ მას არ წმენა აქვს რაღაცის. თავისი ღმერთის აქვს ის, რომელიღაცა ეკლესიაში დადის, რომელიღაც რაღაცას თაყვანს ცემს, ან ქვას, ან კინას. ან საერთოდ ფილოსოფიური ღმერთის წმენა აქვს, ან ფიზიკური ღმერთის წმენა აქვს, რომელიც არის ენერგია, რომელიც არის სადღაც ვერ გებულობს პიროვნული ღმერთის წმენას, როგორიც იესო ქრისტე არის და იძახის, რომ მე ვარ წმამორწმუნე, მაგრამ უფრო ენერგიის და უფრო აი ფიზიკურ რაღაც არის ენერგია. აი რაღაცას წამს, ხედავთ რა უცნაურია. რაღაცას წმენა ეს მიგიყვანს ჯოჯოხეთში. რაღაცა კი არ უნდა ვიწამოთ, უნდა ვიწამოთ რეალური სუბიექტი, რომელიც შემოვიდა ჩვენში, სუბიექტი იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის სული, ეს არის ინტელექტი, ეს არის სიყვარული, ეს არის სიკეთე, ეს არის სიბრძნე. თუ ეს ესეთი არ არის, მე არაფერს არ მომცემს რწმენა ფილოსოფიური ღმერთისა. ეს არის თვით დამშვიდება, იმიტომ რომ აქ იხურება ყველაფერი და გაურკვეველია ჩვენი მომავალი ბედი. არაფერს არ მაძლევს იმის თქმა, რომ სული გამოვა სხეულიდან და ვიქნებით, ესე საში მოფარფატე რაღაც იმეებივით რა, ფანტალებივით. сахарებაში ნათლად არის რომ ჩვენ ველოდება განდიდება, განდიდებული სხეული და აღდგება ყველაფერი იმ პირვანდელ მდგომარეობაში, რაც ქონდა ჩანაფიქრ ღმერთზე, რაც ედემის ბაღში დაედო საფუძველი. და ტრაგედიის შედეგად ისე მოხდა შორიგზით იქნისულა. მაგრამ ამ შორიგზაზე უნდა ეკალბარდებით, უნდა იაროთ, უნდა ყავი გაგძვრეთ. ედემის ბაღში პირდაპირ გზა ღმერთთან მისასვლელი იმთავითვე იყო გზა. წარმოიშვა ორი გზა, იმიტომ რომ ცოდვა შემოვიდა თავისუფალი ნებისა გამო და ამ შორით წამოვიდა კაცობრიობა. გაიშალა და გაიშალა ცოდვა. ღმერთი კი თავს არანებებს. ის არანაირად არ მეატოვებს თავის საყვარელ ქმნილებას და ეს ყველაფერი მან არ გაგუჩინა სილამაზე, ჩვენ რო გვატკბობს. წყალი ობობს, უნთქავთ ჰაერით, რაი კაი ჰაერს რო ჩაის უნთქავ. ადლით არ უნდა აღივსოს კაცი. აი კაი ქვეყანას რო ნახავ, კაი ადამიანი რო შეხვდება. მე ფიქრობ, კაი ადამიანთან შეხვედრა ეს ღმერთის დამსახურება არის. რო შემახვედრა კაი ადამიანი. აი მადლობა ღმერთო რო ესეთი ადამიანი არის. თუ ღმერთი არა, ის კაი ადამიანი არ იქნებოდა. თუ იმას არა აქ შეგნებული, მე ვიცი რომ მისი სიკარგე ღმერთის დამსახურებაა და არა მაგისი. ჩვენ გვასწავლიდნენ საბჭოთა კავშირში ეთიკას, გვასწავლიდნენ მარქსისტულ ეთიკას, რომ ყველა ადამიანი არის კეთილი. უბრალოდ საზოგადოება აცული და ეს საზოგადოება ხომ ადამიანთა თაყრილობა არის და ვეღარ გავიგე ვინ არის ცუდი კაცო. და აი ეს თეორიები უკვე სატანიდან იყო შემოსული და რა თქმა უნდა ეს წინააღმდეგობაში იყო ბიბლიურ მორალთან, ბიბლიურ ეთიკასთან და საერთოდ ბიბლიურ წარმოდგენასთან სამყაროს შექმნაზე. კრეაციონიზმი რო უდევს საფუძვლად, ვინ შექმნა სამყარო, ვინ შექმნეს მზე, ვინ შექმნა სინათლე, ვინ შექმნეს ულამაზესი ეკოსისტემა. თუმცა ისე გიყვარს ეს მესამე ეკოსისტემა, რომ გიждდებით. ამ დროს ვინც კარგად იცის ბიბლია, იცის რომ ეს ის სისტემა არ არის. ჩვენ ალბათ გადავირეოდით 60-ის ბაღში, ედემის ბაღის დროინდელი პლანეტა რო ვენახა. მაშინდელი პლანეტა აბსოლუტურად სხვა არის, ხომ? პირველი ეკოსისტემა ისეთი კი არ არის დღეს რო ქონდა. ჩვენ ეს პირდაპირ წერია წყლითა და წყლისაგან იყო შექმნილი, ხომ? ბევრჯერ მითქვია პეტრეს მეორე წერილის მესამე თავის პირველი მეათე მუხლი ამას გვეუბნება და მეცამეტე მუხლი იმედს გვაძლევს რომ ჩვენ ახლა ველოდებით ახალცა და ახალ დედამიწას, სადაც დამკვიდრებულია სიმართლე, სადაც აღარ იქნება ბოროტება, ესე იგი, ხომ წმინდა ხალხის იქნება. ეს ძალიან წმინდის მომცემი არის და დააკვირდი ერთ-ერთ საინტერესო წელი, რომელიც ნაკლებად იკითხება ქართულ სივრცეში და საერთოდ ქართულ სივრცეში ბიბლიას დიდ ყურადღებას არ აქცევენ. მან უფრო ემოციურ რელიგიური აღტკინებას აქვს ადგილი და უფრო პრაგმატისტული რელიგიური თაყვანისცემა არის. და სწორედ იქ გადავაბათ, რასაც ვიძახთ, ესე იგი, და მოვიდეთ ჩვენ სათქმელამდე, ჩვენი პრობლემის გვაინტერესებს და არა რაღაც ზოგად ინტელექტუალური საუბრები, ხომ? აი ამ ქართულ სივრცეში მართმადიდებლობას რო უძოხიან ესენი და რელიგიურობას, სწორედ ამ ბიბლიურ იმას ავტორიტეტად ერთადერთ წყაროდ ართვლიან და ამატებენ, აი მოირგეს ქრისტიანული შეხედულებები, რომელიც შემოვიდა ბიზანტიიდან ჩვენთან, მოირგეს ქართული ყოფა ტრადიციას შეუხამეს. ქართული ყოფა ტრადიციებს მოიხსენებათ, საქართველოსი იყო წარმართული რელიგია, არ იყო ათეიზმი საქართველოსი. არცეთ ეპოქაში საქართველოსი ათეიზმი არ ყოფილა როგორც არსად, სხვაგანაც არ იყო ეს. ჩვენც ვიყავით პოლითეისტურნი, სხვადასხვა კუთხის მდევარი და ამას ქვია ერთად აღებული ერთ ტერმინში წარმართული რელიგიური ქვეყანა იყო დასახლებული ტომებით საქართველო. აი ამ ქრისტიანული შემოსვლამ პოლიტიზირებული ფორმით გაერთიანება მოახდინა ქართველთა ტომებისა, მაგრამ არა ნებაყოფლობით, არამედ ძალით და ქრისტიანობის შემოსვლას მაინც ტაშით არავინ არ შეხვედრია. და ეს ფაქტურად მეფეების ძალდატანების შედეგი იყო და ბევრი შეხლა შემოხლა იყო განსაკუთრებით თის რეგიონებთან, ხევსურებთან, იმებთან მოიხსენებათ, არიღებდნენ ამას. ეს იმას ნიშნავდა, რომ არ უნდა ეთქვათ მათ მამაპაპანის ჩვეულებაზე ღმერთის რწმენა როქვია. მათ სხვანაირი წარმოდგენები ჰქონდათ და ქრისტიანობა ვერ გაიგეს. ამიტომ რა მოხდა?
შეერწყა მთლიანად არ აღმოიფხვრა და დატოვეს მეფემმა. კარგი, ეცი შენ თაყვანი მაგას, პოლიტიზირებული თვალსაზრისით ეს იყოს როგორც სახელმწიფო რელიგია, მაგრამ დემოკრატიული თვალსაზრისით დღევანდელი ტერმინს ვიხმარ. ბატონო, ეცი თაყვანი ქვასთან. დღესაც თუ გაევლით საქართველოსში მაღალმთიან რეგიონებში, სულ სხვანაირი თაყვანის ცემაა. მართალია ოფიციალურად იგი თვითონ მღვდელიც აყავთ განწესებული, მაგრამ თუ ნახავთ აი ეს რწმენა, ზოგადი რწმენა ღმერთისა მართლმადებული ეკლესია რო ქადაგებს, შერწყმული არის ადგილობრივი საკულტო რელიგიურ ტრადიციულ ღირებულებებთან და გაგაოცებთ. ეს ხო ნიშნავს იმას, რომ არაფერი არ დაამატოთ და არაფერი არ მოაკლოთ. ამიტომ, როდესაც ესეთი რამე ხდება საქართველოში, ღმერთის აქტივობა ნელდება, ესე იგი საერთოდ ჩერდება და მთლიანად ქვეყანა არის კრიზისში. ჩვენ ქრისტიანები მითხოვართ გახარებული, რომ ჩვენი ღმერთი არ აგავს არც ერთი იმჟამინდელი აცობრიობის ღმერთს, აი თაყვანს რო სცემდნენ ქანაანის ქვეყანაში, თაყვანს რო სცემდნენ ათენში, რომში. ეს მაგათი ღმერთები არიან, კერპები. არა, ყური აქვთ და ვერ ისმენენ, თვალები აქვთ და ვერ ხედავენ. ეს ისაერო, რა თქვენი ეგეთი კერპები? ჩვენს ღმერთს ესმის ყველაფერი. ჩვენი ღმერთი ხედავს, ჩვენი გრძნობს, განიცდის. სიხარულითაც ხარობს, შეიძლება გაიკვირდეთ. ყველა ის თვისები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, სამშვინველი რო გვაქვს, სამშვინველის გამოდა ეს იდეალური მომენტია ჩვენში და გვაქვს აღორძინებული უკვე სული ქრისტიანს, არაქრისტიანს სული ჯერ კიდევ დარი აქვს, გადა ესე იგი უფუქციო აქვს და ქრისტეს შესულით სულიწმინდის შეძლებით ხდება ამის უკვე ამ ძლიერი სულიერი იმის აღორძინება და ლათინური გალური სიტყვა რენესანსი სწორედ ქართულში აღორძინებას გულისხმობს. პირველად სახარებაში არის ეს ტერმინი, მერე ხელოვნებაში რო შევიდა, ხომ? და აი ამას როგორ გძნობს ადამიანი? ყველა ვარიანტი იგრძნობს. ყველა ვარიანტი ახლა როცა ახტები, დახტები დორბლებს ყრი და ამით ამტკიცებ, რომ სულიწმიდა შენთან ეს შეურაცხყოფა არის. არანაირად ეს არ არის სწორი. არანაირად. ნუ ამაზე ძალიან ბევრი ციგნებია დაწერილი საინტერესოც, უინტერესოც და ვისაც აინტერესებს თავისი აზრიც უნდა გააჩნდეს ამ თემასთან დაკავშირებით, რომ არ აღმოჩნდეთ სატანის ტყვეობაში და განცდებით არ შემოვიდეს. ხელმძღვანელობს განცდებით სატანა. და ამას ფილოსოფოსები სხვათაშორის წაახალისებენ. და ეგრეთ წოდებული აი ეს ლიბერალმა თეოლოგებმა ხო გააკეთეს, დაიწყეს რა პირველ მეორე საუკუნიდან, დღესაც მაღალ დონეზე ეს და უტევს მაღალ დონეზე. მაგალითად მე დაგისახელეთ მე-12 საუკუნის მისტიკოსი, დაგისახელეთ მე-20 საუკუნის რუდოლფ ბულტმანი არის ასეთი, რომელსაც არნაკლებად ძალიან კარგი ციგნები აქვს დაწერილი. ახლა ხანაც კიდე გამოიცა ციგნი ესხატოლოგიაზე, ეს სამყაროს საბოლოო იმას რო აღწერს მდგომარეობას და აგველოდება და მოიხსენებათ ბიბლიაზე დაყრდნობით იძახის ისეთ კაი რაღაცებს, რომ შეგაცდენს ეს. მაგრამ არის ლიბერალი ეს. ესე იგი ლიბერალიზმი რა შეიძლება თავისი აზროვნების უპირატესობა არის, როცა ბიბლიის ინტერპრეტაცია მიდის. ბიბლია კიდე გვეუბნება, ჩვენი აზროვნება უნდა დავწიოთ დაბლა, ის უნდა იყოს წინ. ჩვენი აზროვნება მივაყოლოთ ამას. და ადამიანი ამაყიარი და ეს უჭირს და მაშინ მე რა, მე მოგხვდები? მე აღარა ვარ, მე რა გავიმეორო, რობოტი ვარ? არა, ქრისტიანი კაცი არასოდეს არ არის რობოტი, ქრისტიანი კაცი არის შემოქმედი. იმიტომ თავად ღმერთი არის შემოქმედი და ჩვენ თოჯინებად კი არ გაგვაჩინა და ნუ გვეშინია იმისა, რომ ქრისტიანი რო გახდება ადამიანი, დამთავრდა მისა თავისი აზრი აღარ ექნება. საქართველოს ხوارის ესეთი გავრცელებული აზრი, რომ რა ბიჭო შენი აზრი არა გაქვს, ამ დროს ყველა ერთი აზრი აქვს, საბჭოური აზრი მადერე და ეგონათ, რომ ყველა თავისას ლაპარაკობთ და გავრცელებული ესეთი გამოთქმა ჩემის აზრით. ჩემი საზრით, არავის აზრი არ განსხვავდება ერთმანეთისგან. იმდენად ცდუნება არის ისეთი ძლიერი ადამიანში შესული, რასაც ლაპარაკობს გონი ეს თავისი აზრი არის. ხო, საიდან მოვიდა ეს აზრი? აი საიდან რა, ჩაგიფრინდა თავში? ვიღაცამ გითხრა, რაღაცა წაიგითხე. აბა კარგად ჩაუფიქრეთ საიდან მოდის ჩვენი აზრები და სმენელთა ძალიან ბევრი ხალხის აზრი ეს ფაქტურად არის გამეორება ოფიციალური აზრისა. ხო, დღეს საქართველოში ყველა პოლიტიკაზე ლაპარაკობს. როგორ ფიქრობთ, ნებისმიერი დიასახლის შეუძლია პოლიტიკაზე ლაპარაკი, რომელიც სამზარეულოში ზის, უსმენს რადიო, ტელევიზიას და ილუზიაში შევიდა, რომ აყველაფერი იცის ამერიკის შესახებ, გერმანიის შესახებ, რუსეთია, აი თუ ევროპა. დღას და იგინება რა. ეს მოწოდებული არის დასავლეთიდან. იმის დამიხედვით, შენი ტემპერამენტი და შენი ინსტინქტები სად გადაიხრება. თუ გაჭირვებული ხარ, აბრალებს შენ გაჭირვებულას ევროპას. და ბუნებრივია მოусმინო იმას, ვინც რუსებს აკებს. იმწუჩი გახდები პრორუსული. გამოდიხარ და ლოგიკურად ალაგებ იმას, ვინც მოგაწოდა ტელევიზიიდან და გონია რომ შენ ორიგინალურ რას ვთავაზობ. დავაკვირდეთ რა ოპერაციებს აკეთებს სატანა და ჩვენ ეს გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენში აღმოვხვრათ ის ზოგადი დიქტატორი, გნოსეოლოგიური დიქტატორი, რომ ჩვენ გონია რომ ჩვენი აზრი არის. ჩვენი აზრი მაშინ ჩამოგვიყალიბდება, აი პარადოქსია. როდესაც იესო ქრისტესთან კარგად ვართ. ანუ რავის, ნუ შეაშინებს ამასთან მისვლა. აი ზუსტად ჩვენ თავს ვიპოვით, ჩვენ ვიქნებით ბუნებრივი, ძალიან ბუნებრივი, საერთოდ ცნობილი ადამიანი ბუნებრივობას გაურბის, სუეშინია.
სვეშინია რომ რაღაც გულწრფელი ის ილაპარაკოს. ხო, ან დაყენებული მანერები თუ ლექტორია და ემზადება წინ და წინ, პასტორია და ძალიან ბევრი პასტორები სწავლობენ როგორ ილაპარაკონ. ასევე მსახიობების გასაგებია ჭირდებათ ეს ხომ სპეციალურ დისციპლინას გადიან. მსახიობის ოსტატობა მოიცავს იმას მუსიკალური იმსმენის განვითარებას და მუსიკალური კლასის გავლას კურსს, ასევე დიქციას, დიქციის დამუშავებას, ხატრულ კითხვას. ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ მსახიობები ვართ. მსახიობად გამაჩინა მე ღმერთმა. როცა ქრისტიანობას მე ვისწავლე, მე მსახიობური ნიჭი უნდა გამოვიყენო, აქ რო თეატრალიზებულად შევდგე კათედრაზე და ჟესტიკულაციით, რაღაცა აღზნებით, აღატონებით თქვენში ეს მოახდინო. რაც ბუნებრივი არის, ის არის მისაღები. ყველაზე ბუნებრივი ალბათ იესო ქრისტე იქნება და პირველ საუკუნეში. არ ვიცი, მე ესე წარმომიდგენია, ეს ადამიანი არაფერს ხვისას, არაფერს, აი არაფერს არ იმეორებდა. ეს იყო აი ნატურალური, ძალიან ბუნებრივი და სწორედ ეს იყო მაცდუნებელი ფარისევლებისათვის. ფარისევლის ხასიათი ვიცით ჩვენ, აი როგორ არის დახატული ფარისეველი იესო ქრისტე რო ვიხატავს რა ამაყი არის აღო შედის ეკლესიაში გაბერილი ფოჩვებზე აწერია შუბზე აწერია მორწმუნე ვარ ქვეყანამ ტაში უნდა დაუკრას ტაძარში შევიდა და როგორ არის აა ღმერთო რამა აუ შენ გენაცვალე შენი თავა რო არ და ნახე იმიტომ რომ ამას ვაკეთებ იმას ვაკეთებ ესე ვარ ისე ვარ და ისე კი არა ვარ და ისეთი მამაძაღლი და მათხოვი როგორც ეს მებაჟია გადახედა გვერდზე შეიქო თავი ამან აღალ დონეზე სულ მიიწერა ყველაფერი დამსახურებები მან და ამ თავის დამსახურებებში ღმერთს მადლობას უხდის რომ მე ესეთი ვარ ამ დროს ღმერთმა თქვა რომ ეს გამართლებული არ წავითაო საინტერესოა როგორ აყვავდა მაშინ ეს და მებაჟე რომელიც გაუბედურებული ვერძბედავს ღმერთს თვალი გაუსწოროს მუშტს ირტყავს საერთოდ სიმბოლო ბიბლიაში და საერთოდ მუშტის ერთყმა ამ კერჩში არის ესეთი ნიშანი ყველაზე ესეთ მდგომარეობაში ადამიანის სასოწარკვეთილ მდგომარეობაში ჩავარდნას უსუსურობის აღიარება არის აი კერძე მუშს რო ირტყავს სხვათასორის ამას აკეთებს მე იობთანაც რო კითხულობთ ამას და აი ჟესტიკულაცია რისი გამომხატველი არის და ნახეთ მებაჟე ესე აკეთებს ირტყავს გულზე ხელს რომ შემიწყალე მე ცოდვილი შემიწყალე მე ცოდვილი მას არაფერი არ უთქვია სხვა. აი ეს უფრო გამართლებული. ქართულში წერია უფრო გამართლებული. ბერძნულში არ წერია უფრო გამართლებული. გამართლებული წავიდა. უფრო არა. თუ უფრო მაშინ ისეც გამართლებული იქნება. ხო ლოგიკურად ფარისეველი. არა? ეს თარგმანებში არის რაღაც ან დამატებები, ან რაღაცები. ამიტომ არის საჭირო ლექსიკონები, ამიტომ არის ცოტა ორიგინალთან შესწორებები. თუ საბედნიეროდ ორიგინალში არ არის ის, რაც გადმოცემული არის ქართულში. აი ეს გეუბნებით მე თქვენ, ეს უფრო გამართლებული წავიდაო ქართულში წერია. გამართლებული წავიდა ნიშნავს სწორედ იმას, რომ შეგნებული აქვს ფარისეველს ცოდვილობა. მე უკვე გასაგებია, ვინ იმუშავებს ამაზე. სულიწმით. თუ ცოდვილობა ჩვენ არ დავაფიქსირეთ, ხოლმე მებაჟე რანაირი ცოდვილი იქნებოდა ხომ? შეიძლება მებაჟე ცოდვილი იყოს, ფული აქვს, ყველაფერი აქვს, გრეალებს. რა ქონდა ამ კაცს ასეთი და რა მააღიარებინა ჩვენ არ ვიცით. არ არის გადმოცემული ამისი სამშვინელის მოძრაობა, ხო? ამ ფსიქოლოგიური აქტები არ არის აღწერილი ბიბლიაში. ერთი სიტყვა არის, მაგრამ ეს მებაჟე არის ცოდვილი თვითონ იძახის ამას შემიწყალეო მე ცოდვილი შემიწყალე ესე იგი მადლი მოიღედა თუ მადლი ღმერთმა არ მოიღო და სწორედ მადლით ვართ გადარჩენილი ჩვენ ისე ჩვენ ცოდვილი და ჩვენი საქმეებით ვერ გამოვალთ საქმეებით ახლა როდესაც ედემის ბაღში ხდება ის ტრაგედია რომელსაც ცოდვა დაცემის ტრაგედია ქვია ახსოვთ ალბათ ადამი და ევა დაღონებულები უსმენენ განაჩენს და ამავე დროს განაჩენში არის იმედის ნაპერწკალიც და არც თუ საფუძვლო ღმერთი გამოატანს ადამსა და ევას თუ რა მდგომარეობაში ჩავარდნენ ესენი, რა ელოდებათ და რა შემთხვევათ თუ ისინი დარჩებიან წმენაში. ამ წმენით ისინი გამოდიან ედემის ბაღიდან, იმიტომ რომ უკვე აღარ შეიძლება სხვა ეკოსისტემაში გადავიდნენ ესენი. პირველი ეკოსისტემა უკვე თანდათან ირღვევა, დედამიწა კი რჩება. ეს სისტემა, ეს ისეთი რამეა, რომ სისტემების ნგრევა ნამდვილად არის, მაგრამ დედამიწა არის. ეს ადამიანები გამოვიდნენ მეორე ეკოსისტემაში და ისინი უყვებიან თავიანთ შვილებს ამ ამბებს რაც მოხდა. ზეპირად გადაიცემა ეს. ორივე შვილი ამათ ხო უსმენს. ბიბლიაში ორი შვილია გადმოცემული და მესამე კიდე ერთი, მაგრამ 930 წელი კაცი რო იცოცხლებს, მოიხსენებათ ქვეყანაშვილები ეყოლებოდა მას და ბიჭები და გოგოები. ამიტომ თავარი მიზანი ის კი არ არის მათ მათი ბიოგრაფია გადმოიცეს. თავარი არის ღმერთის ურთიერთობა ცოდვილ ადამიანთან. ადამი და ევა ბუნებრივი ამას მეორე ეკოსისტემის შეჭირებას იგრძნობდნენ. როგორც მაგალითად საბჭოური ეკონომიკური სისტემაში ყოფი ადამიანები მეტნაკლებად 100%-ით გაჭირებას არავინ არ განიცდიდა. თუ 100%-ით გაჭირებას განიცდიდა ვინმე,
მხოლოდ იმიტომ, რომ ტელევიზიიდან ნელ-ნელა შემოვიდა დასავლეთის ყოფიერება, დასავლეთიდან მოვიდა ლეგენდები, რომ კარგი სახლებია, კარგი ისენია, მაღალი ხელფასებია და მე არა მარტო ლეგენდები, ლეგენდების შემოვიდა შესახები პროდუქციაც. დახლქვეს გაიყიდა ტანსაცმელი, იყიდებოდა უცხოური მანქანები, შემოდის ეს და ბუნებრივია შეჭირება მათ იფეთქა, მე არა მაქვს და სხვასთან შეფარდებით უკვე შენ ღარიბი ხარ. ეს ტანჯავს ადამიანს ხომ? რელატიურია ყველაფერი ეს, თორე საბჭოურ სინამდვილეში საბჭოური სისტემა ისეთი იყო ეკონომიკური და ოჯახი, რომ აუცილებლებით ყველა დაკმაყოფილი იყო. აუცილებელი, ესე იგი ტანსაცმელი ხარისხზე არის ლაპარაკი. ყველაფერი კი იყო, გატენილი იყო საქართველოში მაღაზიები ქართული პროდუქციით, ფეხსაცმელებითა და ტანსაცმლით. მაგრამ არავინ არ ყიდულობდა. ესე იგი, ნახეთ, იმ სისტემაში რო დაინგრა და გადმოვიდა ხალხი ამ სისტემაში, ეხლა განიცდიან ამას. და რასაკეთებენ? უყვებიან თავისი ახალგაზრდებს, რომელთაც არ ჯერათ, რომელი ახალგაზრდაც უკვე იმ სისტემაში არისო, ახალგაზრდა კიდე ამ სისტემაშია და ის გზნობს კარგად თავს, უყვებიან ამ სისტემაში თუ რამაგრა ცხოვრობდნენ, როგორ იყვნენ და უნდათ უკან დაბრუნება. ეს მაგალითს ვიყენებ თვალსაჩინოებისათვის, ადამი და ევა რო გამოდიან იქიდან. ესენი აუცილებლად მოუყვებოდნენ შვილებს და ეტყოდნენ, რაზია დამოკიდებული ჩვენი ბედნიერება. რაზია დამოკიდებული ჩვენი მსგავსად იმისა დღევანდელი იმ სისტემიდან შემოსული ამ მეორე ეკოსისტემაში, მაგალითს ვიზახი საქართველოს რო არის ზის რომელიღაცა პროფესორები და ყვებიან და გამოსავალს ეძებენ, რომ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ რუსეთს, რუსეთთან უნდა დავდოთ ხელშეკრულება, ისევ დაუბრუნდეთ. ხო ამას იზახიან? აი ეს მაგალითი გამოვიყენოთ. პირველი ეკოსისტემა დედამიწა არის, როგორც საბჭოთა კავშირი, დედამიწა არის, ის ხალხი არის, საქართველოს არის, რუსებიც არის, ტერიტორია არის, ყველაფერი არის, მაგრამ სისტემა არ არის. სისტემის შედეგად მინგრმოინგრა ყველაფერი და არც ოსები აღარ არის ჩვენთან, არც აფხაზები აღარ არიან ჩვენთან. ეს ადგილები ჩვენთან აღარ არის. თუმცა არის, მაგრამ ჩვენ დაგვეკეტა იქ შესასვლელი მსგავსად ადამი და ევა რო ვერ შედის იქა. დაეკეტათ მათ სიცოცხლის ხისგან ناقოფი არ უნდა ეგემათ მათ ხომ? აქაც დიდებულ სიყვარულს ხედავ ღმერთისას, როგორ ყარები ვართ ჩვენ, თორე წარმოიდგინეთ ახლა ტანჯვაში, მარადილ ტანჯვაში ყოფნა იგივე ჯოჯოხეთი არ არის და ამ ამბების მოსმენის შედეგად როგორი თაყვანისცემას იჩენს ერთი ძმა და მეორე ძმა, აბელი და კაინი. ორივე არის რელიგიური პიროვნება. ორივე მოისმინა პირველ წყაროსგან, უსმენს დედას და მამას, რა შეემთხვათ მათ. ისინი ხარ დაიბადნენ ედემის ბაღში. იმ ეკოსისტემაში არ დაიბადნენ. ესენი მეორე ეკოსისტემაში დაიბადნენ, სადაც ცოდვაში შემოსულია კაინი და აბელი და ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად როგორც სულიერად მკვდარი იბადებიან, ასევე ფიზიკურად გარდაიცვლებიან. სულიერი სიკვდილი ადამა და ევან მომენტალურად განიცადეს. ასე რომ იგრძნეს მათ ეს, ყველა ვარიანტში იგრძნობოდნენ, როგორც ჩვენ ვგრძნობთ. ესე იგი, ადამა იგრძნვეს თავისი უბედურო, შევიდა თუ არა მომენტალურად რაღაცა ჩაირთო საათი და მე როგორ ფიზიკურად 930 წელს დიდი დრო არის, ფიზიკურადაც ის უკვე მიწად აღმიწიდან აღებული, მიწად უნდა მიექცეს ეს წინასწარმეტყველად 100%-ით ხდება, ღმერთმა რაც თქვა. აი ეს ლექცია, ქადაგება, რომელიც მამისგან იღებენ, ამავე დროს ღმერთი მაინც რაკიღა სულ რაღაც თავდაპირველად გარიჟაზე 4-5 კინკილა კაცი არის ჯერ, რა თქმა უნდა, ნახეთ, შეცდომა რო არ ჩაიდინოს კაენმა, ღმერთი ეცხადება. წიგნი კი არ აქვს მაგას ბიბლია. და ეუბნება აფრთხილებს, რომ წინასწარ აი ეს კართან სოდვა და ცოტე არ გააკეთო ეს ხო? დევს შენთან. კაენი ამას ყურს არ უკვდებს. და გაბრაზებული იმის გამო, რომ მისი რელიგიური, ეს პრაგმატისტული თაყვანისცემა, რელიგიური დამსახურებები თავის თავზე და საუცხოო რაღაცები, რომ აიღო ძვირფაზ-ძვირფაზი ناقოფი მიწიდან და ღმერთს შესაწირი მიუტანა, ღმერთს მეს არ მიიღო. გაბრაზდა და იმის მაგვირად თავში ჩაეხედა ეს რა მოხდა და ხელახლა დედასთან და მამასთან შეემოწმებინა ეს რა მოხდა, ბაბელს კლავს. ადამიანის ბუნება ხო, ნახეთ საიდან, ადამიანი დღესაც ესეთია. თუ დები ცხოვრობენ ერთად და მამის მიერ ერთი მოწონებულია და მეორე არა, გაჩეჩავს იმდას. ასევე ძმებიც. თუ ძმები ერთი ძმა მოწონებულია მამის მიერ, მეორე ძმა უკვე მას მტრეთეკიდება ხო? ეს ადამიანის ბუნება არის, ბოროტი ბუნებიდან, ესე იგი, ცოდვილი ბუნების ეს გამონათება, გამოვლენება ეს. ცოდვას მიეცით გასახანი და თელიმეებით აფეთქდება. ასე რომ არავინ არ თქვას, რომ ჩვენ კაი ადამიანი ვართ. არა ჩანს გარიჟრაზე, რომ დაბადებიდან კარგი ადამიანები არიან. აი კაენი თუ დაბადებიდან კარგი ადამიანი იქ საზოგადოება არ არის. ეს კრიტიკა იმ ფილოსოფოს, რომელიც გვასწავლიან, რომ სუფთად და ადამიანი და საზოგადოების ბრალია ყველაფერი. ამას იზახდა ინგლისელი ემპირიკოსი ლოკი. მე აგერ ბიბლია მეუნება. არ არის იქ საზოგადოება. ჯერ იქ არის ორი ადამიანი, ადამი და ევა. ყავთ ორი შვილი ჯერ. საზოგადოება არ არის როგორც. არ არის ქვეყნები, არ არის რადიო, არ არის გავლენა. სუფთად დაფათ თუ დაიბადა. მამამ და დედამ ასწავლეს სისულელე? ძმას მოკლა? საიდან აქვს სურვილი მოკლას?
ადამიანი. საიდან და ადამიანის ბაღში ცოდვა რო შემოვიდა, ცოდვა მოკალა ღმერთთან კავშირი, სული აღარ აქვს და ეგო წამოვიდა წინ. ეგო კი იმის ეგოა, რომ შენ უნდა იყო და სხვა თყავი უნდა გააძრო. ჩემი თქვათ შეფერხება შენზეა დამოკიდებული და ამიტომ მე უნდა მოკლა შენ. კაენი ფსიქოლოგიურად, ლოგიკურად სწორად აკეთებს ყველაფერს, არასწორად აკეთებს, მაგრამ ღვთაებრივი დანიშნულებით ის არასწორად იქცევა და ჯოჯოხეთს იმსახურებს. და შანსაც აძლევს ღმერთი, რომ კაენი არავინ არ მოკლას. ნიშანსაც ადებს, რომ რამენაირად კაენი იქნებ დაბრუნდეს ღმერთთან. ამ შანსს ღმერთი ყველას აძლევს. და აქ არის მისი ძალიან დიდი სიყვარულს რო ხედავ მე და რატომ არის ბიბლია სიყვარულის წიგნი. ესე იგი ღმერთის სიყვარული ჩვენს მიმართ, რომელიც ჩვენ არ ვიმსახურებ, ჩვენ ხო რისხვის ღირსები ვიყავით ქრისტემდე. ეხლა ჩვენ რატო გვიხარია ქრისტიანი, რატომ არის გახარებული, ცით? რისხვა აქვს და ჩვენ ცოდვის გამო მრისხანებს ღმერთი და ისეთი თვისება აქვს წმინდაა და ამ სიბინძურებს ცოდვა რო ქვია, ყველანაირად რისხვა ატყდება თავზე და ჩვენ ტყავი გაგვწრება. იესომ გაგვამართლა რა რისხვას გადავრჩით რომაელების პერიფრაზა რომაელებიდან. ჩვენ რისხვას არ იდა ქრისტიანებზეა ჩვენ ზოგი ძახი ქრისტიანი რომელიც იესო იწამა როგორც ხსნელმა. იმას ნუ ღაეშინია ნუ რაფლის ღმერთის რისხვის თუ თქვენ იესო ქრისტეს იქცამთ ღმერთის შიში უკვე სატანიდან შემოდის. არავითარი შიში მო გაგამართლა ჩვენ. ჩვენ გამართლებული ვართ ქრისტიანები იესო ქრისტე აბა რატო გაიკარა ჯვარზე. რატომ არის ის ზამესწიწელ, ესე იგი თანაშემწე, აი ჩემს ნაცვალი, ჩემს მაგივრად, თქვენს მაგივრად ჯვარზე გაკრული, იმიტომ რომ ვერ გაუძლებდი ჩვენ ამ რისხვას. და მან დაიტეხა თავზე და ღმერთმა ისეთი ცივი სიყვარული გაიღო ძის მიმართ, რომ 3 საათი იყო ამ გაჭირებაში. ამ დროს იცით რომ ჯვარზე გაყრეს საოცარი ფორმა არის სიკვდილის დაჯისა, რომელიც თვეობით, ორი თვეობით გრძელდება და წარმოიდგინეთ რა დღეში იქნება გაკრული კაცი იქ. და სანამ გული არ გაჩერდება. ნახეთ, აქ იყო სასწაული მოხდა. 3 საათი იყო სულ მეტი არა. და აი ეს რისხვა, რომელიც საოცარი რისხვა დაატყდა იესოს და კაცობრიობას, იესომ კაცობრიობა აიღო. ვინც დაიბადება, შეფსუყველა, სუყველას ცოდვა აიღო მან და რაოდენ სასიხარულო იყო, როცა იგი აღსდგა და აღდგარეს, აღსრულდა თქვა მან, რა კარგი რამე იცი, აღსრულდა ყველაფერი, რა აღსრულდა ადამს რო უთხრა ღმერთმა, რომ თავს გაუჭეჭყავ და იესომ სატანა დაამარცხა. ჩვენ ქრისტიანებს სატანის აღარ გვეშინია, თორემ ჩვენი მაკონტროლებელი სულიწმინდა არის და როგორც კი რაღაცას გადაუხვევთ, ჩვენ იმავე წუთში გვახსენდება ესა და ჩვენ მივდივართ და ვესაუბრებით უკვე მაცხოვარს, აღარ გჭირდება შუამავალი, აღარ გჭირდება ჩვენი გარდაცვლილი ხალხის ლოცვა უკურთხევა, აღარ გჭირდება წმინდანები, როგორც არის გიორგი, როგორც არის მარიამი, ის ჩვენთან ავერასოდეს ვერ შემოვლენ კონტაქტში. წმინდანები ჩვენთან კონტაქტში არ შემოვლენ. კონტაქტში თუ საჭიროა, თუ დაჭჭათვი საჭიროს ანგელოზს შემოუშვებს. ანგელოზი არ არის ადამიანი. ანგელოზების იერარქია არსებობს, ადამიანი სულ სხვა არსება არის, ისევე როგორც სხვა არსება ცხოველთა სამყარო. ჩვენ და ცხოველები ერთ ხო არა ვართ, მაგრამ ისინიც არიან მშვენიერი არსებანი. ანგელოზებიც არიან, არა გარდაქმნილი, ტრანსფორმირებული და ინკარნირებული რაღაც ყოფილი ადამიანები, არამედ იმ თავითვე ანგელოზებად გაჩენილი და ჩვენ არ ვიცით როგორია ესენი, ხო? მაგრამ ერთი ვიცით, რომ გონება აქვთ, აქვთ მატერიალურ სამყაროში თავისუფლად მიდიმოდიან და ანგელოზი, მფარველი ანგელოზი არსებობს, ბიბლია ამას იძახის. ამიტომ თუ ჩვენ ვინმე გვიფარავს ღმერთის შემწეობით, ანგელოზი და არა ჩვენი გარდაცვლილი ყველაზე საყვარელი ადამიანიც, ხო? ძალიანაც უყვარდა ადამიანი, ძალიანაც უყვარდით ჩვენ და აი ეს როგორ დაგვიფარავს ჩვენ? ის ჩვენ ტანჯვას რო უყურებს, რა შესაძლებლობები ექნება მაგას, ხო? არ არსებობს ეგეთი რამე. ესეთი მიწიერ დემოკრატიული ღირებულებებით ნუ შევდივართ ისეთ სფეროში, სადაც ქრისტემ ღმერთმა აგვიკრძალა. ეს არ უთქვია ღმერთს. ასე რომ წმინდა გიორგზე ლოცვა, მარიამზე ლოცვა და ათასნაირ იმებზე ლოცვა და აქეთ ის ლეგენდები არის წმინდა, ესე იგი ქართულ საქართველოს მიწა რატო მარი ნაკურთხი, რომ აიქ მარიამს თურმე რაღაც ნაწილდებოდა და მარიამმა მე არ წავიდა და ანდრია პირველ წოდებულს უთხრა წადიოდა, ხა უცნაურია პირდაპირ კაცო. ანდრია პირველ წოდებული როგორ შემოვიდოდა საქართველოში? საქართველო მეოთხე საუკუნეში გახდა ქრისტიანი და ანდრია პირველ წოდებული თუ ის მოციქული არის, მოციქულები გარდაიცვალენ პირველ საუკუნეში, აღარ იყო არავინ ცოცხალი. ასე რომ მე არ მესმის ეს, აი რატომ არის ეს გაუგებრობა? სახელმწიფო რელიგიად საქართველოს ქრისტიანობა 337 წელს გამოცხადდა, რომელიც დღევანდელი თურქეთის ტერიტორიიდან კაბადოგელმა ქალიშვილმა ქალმა შემოგვიტანა, ხო? დავანებოთ თავი მის ეროვნებას და მის წარმომავლობას. ქალის მეშვეობით შემოვიდა თან მითითებით, ალბათ აუცილებლად მას უერში უდგა სახელმწიფო ინტერესების და ბიზანტიის იმპერატორი, იმიტომ რომ მანამდე რომის იმპერიაში აღმოსავლურ მხარეზე ბიზანტიაში მიიღეს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა. 310 წელს, 11 წელს, 310 წელს მოინათლა კონსტანტინე დიდი თავის ოჯახობით და 311 წელს მოხდა სახელმწიფო დონეზე რელიგია და აქეთ გაერთიანება მოხდა მთელი იმპერიისა და გაფართოებაც დაიწყო ამან. საბოლოო ჯამში ღმერთის კონტროლით ხდება ყველაფერი და მერე აქ გადმოვიდა, აქეთ გადავიდა სომხეთში,
და 1000 წლის მერე რუსეთს მიაკითხა და რა ვიცი, ან იქ როგორ ჩავიდა ეს ანდრია პირველწოდებული, რა ანგელოზების სახით მეფრინ მოფრინავდა. ანდრია არ იყო ახლა ღმერთი. ანდრია იყო ცოდვადაცემული ადამიანი, ყველა მოციქული ცოდვადაცემული ადამიანი იყო. ქრისტეს ყველა მოწაფე გარდა იუდაცი, ეგეც ცოდვადაცემული იყო, მაგრამ გარდა იუდაცი, იმიტომ ვთქვი, რომ იუდა ჯოჯოხეთში წავიდა, ერთი ვიცით ჩვენ, და მისი ადგილი მათათიამ დაიჭირა და აპოკალიფსის 12 მოციქული რო წერია, მათათია იქნება ალბათ დარწმუნებულა, სხვა უნდა იყოს, სხვა იუდა გამორიცხეთ ხო? აი ეს ხალხი პირველ საუკუნეში ბოლო ვინც მიიცვალა და გარდაიცვალა ბუნებრივი სიკვდილით, ეს იყო დანარჩენები ყველა მოწამებული. იყო იოანე ღვთისმეტყველი, ყოფილი მეთევზე იაკობის ძმა, ხო, ორი ძმა ვიცით, ერთი მეორე ორი ძმა მეთევზეები და როგორ გაავრცელა მან ან მოსკოვემ, რუსეთში, ან საქართველოში, რაში გვჭირდება ეს ლეგენდები და საერთოდ ლეგენდებს ვინას ხსავს? ვის ჭირდება ლეგენდები? კათოლიკურ ეკლესიას და მართლმადიდებელ ეკლესიას. შეიქმნეს ესა და არა რამდენი ლეგენდებია ეცეთ მაგათ იმაში. ხო, და ეს არის სწორედ ის, რომ დამატება არის, არ არის საჭირო დამატება ხთვის სიტყვას, არ დავამატოთ არაფერი რა, ინდივიდუალურ პლანში ვიძახი და თუ სახელმწიფო დონეზე რაღაც ეჭვმეყარება მე რაღაცა თელი ჯგუფები ამას შეცვლიან და განსაკუთრებით თვითონ ეკლესიაში მოხდება ეს გამონათება და გამოეყოფა ამ საქართველოს სახელმწიფოს იმ თვალსაზრისით, რომ თითქოს ეს იყოს მხსნელი და ყოველთვის თითქოს ეს არჩენდა საქართველოს, ეგ არის კრეხელური აზრი. არავითარ შემთხვევაში საქართველოს მართლმადიდებლობა არ არჩენდა. საქართველოს კი არა, მთელ პლანეტის პატრონი არის ღმერთი. ის ღმერთი ჩვენ უნდა ვიცოდეთ, გავიცნობიეროთ და ზუსტი ურთიერთობა უნდა ქონდეს, თორემ მოვა დრო, რომ ერთჩვენ ერთ დღეს მისი მოთმინების ფიალი აივსება, როგორც აივსო კანაანში დასახლებული ხალხის მოთმინების ფიალი დაივსო ღმერთის ეს ფიალაზე იგულისხმება და 430 წლის მერე სუ სხვა ხალხი მიუსია მას და როგორი ბრძოლები იყო ქალაქს ქალაქზე იღებდნენ, რომ სწავლობთ ისუნამის. ხო, რატო გჭირდება ეს ამ ციგნის კითხვა? რატო სწავლობთ ჩვენ? რა თვითმიზანია? გავაოცოთ ვინმე ჩვენი ინტელექტი თუ რა? ინტელექტი გქონდეს ჩვენთვის, სხვა კი არ გავაოცოთ. ჩვენი ინტელექტი ჩვენი სიამოვნებისთვის არის, ჩვენი სიყვარულისთვის არის. ჩვენ ჭირდება პირველ რიგში რომ სულიერული აზრები არ გვაწუხებდეს და არ გვაკონტროლებდეს კრეტინული აზრები. როგორც გითხარით, ეს ღვინო რო შემოდის და უკვე ყველანაირად უკვე კონტროლს ჩვენ კარგავთ. აი სახარებაში ჩამოთვლი, აი რისხვა ადამიანს რატო არ უნდა ქონდეს და რისხვა ეხლა თუ სულიწმინდით არა ვარ ჩვენ, რისხვის გამკონტროლებელი უკვე ან საზოგადოებრივი კონსტიტუცია არის პოლიციის სახით. ან კიდევ ოჯახში ვიღაცა გაფრთხებას თუ ბავშვები ვარ და რისხვა არ შეიძლება. არ ჯობია რომ ჩვენ არც პოლიცია გვაკონტროლებდეს, არც არავინ. სულიწმინდა რო შემოდის, უკვე ყველაფერი გაკონტროლებულია, რისხვაც გაკონტროლებულია, ყველაფერი გაკონტროლებულია და რისხვა ისეთი იქნება, როგორც განრისხდით ხოლმე ნუშესწოდა და ხარებაში რო წერია. მზის ჩასვლამდე, აი სანამ ზე ესე რაღაც გარკვეული იმით გავა, ეს დიდხანს არ დაიტოვოთ გაბრაზებულობა. ამას გვასწავლის ხო სულიწმინდის ნაყოფებზე რო ლაპარაკი გალატელების წერილში და სადამრიგებლო წერილებში პავლეს ადამ ტიმოთეს მიმართა, ფილიმონის მიმართა, რა ვიცი ნებისმიერი წერილი ეფესელთა მიმართ კიდე. აი ყველანაირი წერილია მათ დოქტრინალურიც და სადამრიგებლოც. ხო და ჩვენ იქიდან დავიწყეთ საუბარი, რომ ესეთი მდგომარეობა, რომელიც დღეს საქართველოსი არის და ეშველება თუ არა რაიმე საქართველოს, ესე ჩვენ ყოველთვის სხვის ხელის შემყურე ვართ. უყურებთ იცი რა არის, აი გაქრისტიანდეს ის. ინდივიდუალური ეს, დავიწყოთ სულ ყველამ და აგერ ნახეთ, მადლიც მოდის და ქვეყანასაც ეშველება, აბა სხვანაირად არაფერი არ გამომავა. თუ დავიტოვეთ ის კერპ თაყვანისმცემლური თაყვანისმცემა, რომელიც დღეს საქართველოსია და ქრისტეს სახელს თითქოს იყენებენ, თუმცა ძალიან ერიდებიან ამის სახელს. ეს ფაქტურად არის რელიგიური ლიდერების თაყვანისცემა. მისი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენლის ილია მეორე რო არის მან და არც არავის არ სურს გაიგოს ამ კაცის ან წარსული არ ადამოკიდებულება ღმერთთან. ხოვნა შევისწავლოთ, იესო ქრისტეს დაძდევს ფარისევლები, საბუთს თხოვენ და აგვარწმუნე რო ღმერთი დანახარო. სწორია ხო, პრინციპში ეს მოთხოვნა სწორი, არაფერი აქ არავინ გაბრაზდება ამაზე. იესო არ გაბრაზებულა ამაზე. იესო თუ ბრაზდებოდა სიტყვაზე ვიტყვი, თუ ბრაზდებოდა ისე საერთოდ იშვათად ბრაზდებოდა. ხოლოთ იმაზე რომ ასეთი ურწმუნოები როგორ ახართ, ვერ ხედავთ რომ იმ საქმეებს რომელსაც იესო აკეთებს შეუძლია ადამიანმა გააკეთოს? ღვთის აღთქმა დაბადებიდან ბრმად დაბადებულის თვალსახელა. სულ ცოტა კაცო სამი მოწმე იყო ღვთების გაცოცხლების და ძალიან ბევრი ის სადღაც ჩაკეტილ სარდაფში კი არ გაუცოცხლებია ლაზარე. თითქმის ყველა ესწრებოდა, თითქოს ეს იყო საკონცერტო წარმოდგენა, სადაც ჩასაფრებული ხალხი, სადუკეველები, ფარისევლები სულ ყველა დაზე აბრას გააკეთებს, რას გააკეთებს და გამოვიდა ოჯახის წევრები, ორივე და არიამი მართა გამოვიდნენ ესენი და თან რო არ ჯერათ, ე რა დააგვიანდეო რა, ალბათ ოთხი შეგნებულად დააგვიანე იესო მიცით ეს თქვენ, ხომ მე 11 თავში ეს ყველაფერი აღწერილი და მოწაფეც რო ეუნება თუ დაიძინებს, გამოიღვიძებს და ვერ მიხვდეს რაზე მოკვდა და მე უნდა აღვადგინო და ეს სასწაული არის დამამტკიცებელი იმისა, რომ ვიცამოთ რომ მამის წარმომადგენელი ძე არის იგივე
მამის თვისებების მატარებელი და ჩვენი ცოდვის გამოსასყიდებელი. აი ეგ ფარისევლები მე არ იცოდნენ. უყურებს ყველა ამას, დაუძახა. ყოველგვარი რაღაც იმის გარეშე თქვა, არაფერი არ ჩაუტარებია ქირურგიული ოპერაცია, არ შეხებია, სიტყვით, იმ სიტყვით, რომელთაც არაფრისაგან სამყარო იქმნება, ლაზარეს ეუნება, გამოდიოდა, გამოვიდა ლაზარე. ამის მოწმე ხო ყველა იყო. მიუხედავად ამისა, დაძდევენ და ეუნებიან. რით დაგვიმტკიცებ, რომ შენ ღმერთი გელაპარაკება. მოსევს, ვიცით, რომ ღმერთი გელაპარაკება. რაოდენ ცინიკური არის მეგობრებო განცხადება. მოსეს, ეს ხალხი დაშორებული არის 1500 წლით. საიდან იციან, რომ მოსეს ღმერთი ელაპარაკებს? წიგნიდან ხო? ხო და თუ იმ წიგში მოსე იცი რომ ღმერთი ელაპარაკებდა, იმ წიგში მოსეს ღმერთმა ხო უთხრა რომ იესო ქრისტე მოაშენს მერეო. აი ეს რა არის? რა უბედურებაა ხო? გაუცდები ხომ ესეთ ადგილებს რო ეკითხულობ და მაშინებს ჩემში ჩვენში არ შემოვიდეს ესეთი რამე. ჩვენში რო აღმოფხვრით ყველაფერ ამას, მე რაღაცნაირი დაალაგებულა სიყვარული სხვასაც ვაგებნებ და არა ის მე ჭვიანი ვარ და შენ დებილი ხარ. ესე ადამიანი არაფერს არ სწავლობს, როცა შენ წარმოაჩენ შენი განდიდებული ჭკვიანე სიჭკვიანეს, იმას ხალხი გაურბის. თავდაბალი იყო იესო ყველაფერში, ლექციებს კი არ კითხულობდა ის. აი უცნაურია მისი ქადაგება, აი ძალიან უცნაურია. როგორ არაგავს იმ ქადაგებებს მე რომ მომისმენია ძალიან ბევრი პასტორებისაგან, ხო? ამზადებენ 8 საათით ამ კონსპექტებს, წიგნებს წერენ, მე სარკესთან არიან, მე იცი და დაყენებული თმები აქვს, მე გასტუკი ყველაფერი ბეწვები არ აქვს არავის, მე ტრიბუნა ამაღლებულია, ყავილებია ტრიბუნაზე, თუ გინახეთ მე ბევრი მინახია ტელევიზიიდან და მომწერეს ყოფილვარ, ხო და ისეთი ცრუგური თეატრალიზირებულია ყველაფერი. მართალია მე მაგ თეატრალს არ უყურებ, ვინც ჭკვიან რაღაც ბიბლიიდან მომაწვდეს მადლობელი ვარ ღმერთის, მაგრამ აი რამდენ ენერგიას ხარჯავენ ამაში, ხო? როგორ წვალობენ. აი ესეთი რამეა აღწერილი იქ, აი გასაოცარია პირდაპირ. ხო უნდა მოთხოვო ადამიანს, იცი? ქრისტეს თხოვდნენ, პავლეს თხოვდნენ, შეიყარა ყველა მოციქულები და ეუბნებიან, როგორ ჩვენ გუნჩი ჩაგრიცხოთ, ჩვენ გასაგებია, ჩვენ ვიყავით იესოს და შემინახარ. თორე ცნობილია რომ იესოსი მოწაფე არ ყოფილა პავლე, ხო იცით ეს პავლე გასაოცარი დამჟელი ინკვიზიტორი მოძღვანდელი და ინკვიზიტორი იყო. რომელიც გახარებული ასე რწმენით იცის რომ ამ სექტანტებს ტყავს გავაძრო. მთელი ეშხებით უყურებს სტეფანეს დაჟას და ჭაბუკი ხო არა საქმეთა მოციქული, აი ჭაბუკი ეს პავლე არის იქ რომ დასაცმეს რო არაულობს ვიღაცა, აი კაკაკუკი რო აუტეხნეს სტეფანეს და გაოგნებულია სტეფანეს ასეთი სიყვარულითა და იმით ფაქტიურად პირველი საერთოდ მოწამებრივი სიკვდილი ქრისტეს დამოწმებისა მიიღო სტეფანემ. ამდენად იწება ხომ ვინაც რო სწავლობთ მოწამების ისტორიას. პავლე ალბათ გაოგნებული იქნებოდა, ვინაიდან სახარება ცოტა ბიბლია სულ სხვა კუთხით არის დაწერილი, აქ პავლეს განცდებზე ვერ შეჩერდებოდა სული წმინდა. მაგრამ ჩვენ გონებით რაღაცებს მივაგნებთ ხომ ღმერთის დახმარებით. მიუხედავად ამისა, ჩვენი პავლე მთელი ახალი დავალება მიიღო, ჩავიდეს და ქალაქს ირდა დამასკოში და ტყავი გააძროს იქ ქრისტიანების რაღაც პატარა ჯგუფს. ეს ის პერიოდია, როდესაც იესო ქრისტე უკვე ამაღლდა, ცათამაღლდა, დაემშვიდობა მოწაფეებს, მოწაფეები შეიარაღდნენ სული წმინდით. და ეს პერიოდი არის. პავლეც კი ასპარეზზე გამოდის ახალგაზრდა კაცი, გამალიელის უსაყვარლესი მოწაფე, რომელიც ძალიან ისეთი გულით ძალიან ემსახურება. ეგ არ არის ფარისეველი, აი რაგაგები, ციყალბის თვალსაზრისით. თორე ისე სექტა ფარისევლობა მერე მიიღო ამან დამახინჯებული შინაარსი, თორე ისე ფარისევლობა გასწავლობას ნიშნავს სხვა განმარტებით კიდე. ეს ჩვენი პავლეც არის უაღრესად ჭკვიანი და მიმდობი საყვარელი გამალიელის მოწაფე. და შეიძლება რასაც აკეთებს. თან თეოლოგია არ დაგავიწყებ, პარადოქსი კიდე რაშია. პავლე თეოლოგია, ესე იგი ძველი აღთქმას კითხულობს ეს კაცი, ამას აიდან მოიცოდეთ ეს რიგი რაღაცები, ხო? უცნაურია მაგანაც ვერ შეიცნო იესო ქრისტე ძველ აღთქმაში. ძალიან უცნაური არის. აი ეს წინასწარმეტყველება, მოსეს რო ეუბნება, დავითის წინასწარმეტყველება, ისაიას წინასწარმეტყველება. ისაია საერთოდ 53-ე თავი ეს არის, რა ვიცი, აი თითქოს აი ისაია დგას და უყურებს იესო ქრისტეს წამებას. მე დაბადება კაცო, დაბადება იესო სად უნდა დაიბადოს წერია. ვინ უნდა მოუმზადოს ადგილი წერია? პავლე ხოც კითხულობდა კაცო, მაგას რა მოუვიდე ეგეც ხომ არის ყო მართლმადიდებელ ეკლესიაში, მაგრამ დააკვირდით გარკვეულ დრომდე, გარკვეულ დრომდე მე არ ვიცი როგორ თვალები თითქოს ყველას იქ აკრული აქვს რა. და ეგ არის პარადოქსი ჩემთვის. და ეს ჩვენი პავლეც აი ესეთი თელი ეშხით მიეშურება, ეხლა სიქა უნდა გააძროს ყველას, შიშის არცემს ძალიან ბევრს ეს სხვათა შორის ხომ. და აი დამასკოს გზაზე ხდება პავლეს მობრუნება. აი ეს მანამდე რო სავლე იყო, ანამდე სავლე და ღმერთის გამოთხოვილი თითქოს, აი ღმერთის საყვარელი პიროვნება, ესეთი ამბიციური სახელი ღმერთთან შევიდა თუ არა და დაელაპარაკა და დამცირდა. ღმერთთან ყველა დამცირებული ვართ და სახელიც პავლე დამცირებულს ნიშნავს, პატარას, მცირეს. ღმერთს შეხვდებით ყველა ვართ, რა ვიცი, მცირეც აღარა ვართ გონი, პავლე იყო მცირე და ჩვენ უმცირესი ვართ. აი პავლესაც ეს მოუვიდა. აი მე რატომ არის კარგი სულიწმინდა როგორ გამოიყენა ეს კაცი? ნახე ის რაც ადრე არესმოდა პავლეს, როგორი ინტერპრეტაცია მიდის ძველი აღთქმის ახალ აღთქმაში.
როგორ დაინახა უკვე ახალახთქმაში მან ძველი აღთქმის ფესვები, მერე ძველი აღთქმა შესრულდა ახალახთქმაში და მთლიანად როგორ უტევს ეს კაცი გამეფებულ ტრადიციულ ფარისეულობას, აი ეკლესიას. ბუნებრივია პავლეს მოიკვეთავდნენ და მოიკვეთეს სინოდიდანაც გააგდეს, აურდაურიეს ყველაფერი დარწმუნებული და აზდებდნენ ამას და ბევრჯერ გაროზგეს. სიკვდილის პირას მიყვანს და ფაქტურად მოკვდა, იმიტომ რომ ის გვეუბნება რომ მესამე ცამდე ავიდა, არ ვიცი როგორ და არანაირად და რაღაცა გამოცხადება ქონდა. ამ კაცსაც თხოვენ რას? შენ როგორ დაგიჯეროთ? რას ხადაგებ? ბევრი ცრუმოძღურება მოდის და ჩვენ ვიცით ვინა ვართ, მაგრამ შენი ვიღაა? აი პავლემ დიდი თათბირის მერე მისცეს მას უფლება რომ ეს ნამდვილად ღმერთის მოწაფე იყო. და მართლაც იმ არაბიაში და რაღაცა განმარტებული იყო რამოდენიმე წლები აღწერილია საქმეო ცხოვრებაში, ის ხომ დაუსრებლად უკვე გაკვეთილებს გადიოდა სულიწმინდასთან, იესოსთან და აი როგორ აქცია ის, ჩემი მით დაიტანჯებიო რა და ტანჯვა მან მიიღო რა, სიხარულით მიიღო ესა და იღებდა ყველანაირად, არ გაურბოთა. აი ესეთი ის გვაკლია ჩვენ ახლა 21 საუკუნეში, ესეთი აღარავინ აღარ არის. დღეს კომფორტაბელური ქადაგებას აქვს ადგილი, არავის არ უჭირს. აი ამერიკა განსაკუთრებით ისეთი ქვეყანაა, ის ულო და გულო რაგინა, გაიხარე სულო, გაიხარე გულო, გაიხალო ხორცო. ხო, ვისაც სული უნდა ახარებს, ვისაც გული უნდა ახარებს, ვისაც ხორცი უნდა ხორცაც ახარებს. ვისაც არ უნდა გახარება, ისეც არ გაიხარო ხორცო და ქუჯაში გდია ხალხი. ესე ამერიკაში ეხლა ისეთი კომფორტაბელური ქადაგებები არის, დემოკრატიული ქვეყანა არის ეს. არავის არ დაზდებდნენ. ამერიკაში არავის არ დაზდებდნენ. დიდი იყო რაღაცა შურის ნიადაგზე, თქვა ჩამოშორება იმ ადამიანებისა, ვინც მართლა წრფელი გულით ქრისტიანები იყო და ორი ასეთმა პიროვნება მიიღო ესეთი ძლიერი დარტყმა საზოგადოებიდან და მის ორგანიზაციის საბჭოდან. ერთი იყო სპერჯენი და მეორე იყო ედვარდსი, ჯონათან. აი მაგას როგორ მოიხსნენ მას? სუ ჩამოაშორეს ყველაფერს. აი სპერჯენი ძმამ გაყიდა ზომოდ შეყვარებული ქრისტეზე და მისი წერილებს რო წაიკითხა. ეს არ არის მოტივირებული რაღაცა მატერიით, ეს არ არის მოტივირებული განდიდებით ეს ხალხი. და თარა პერიოდია ხო? არ არის ტექნიკურად აღჭურული პერიოდი. გაჭირებულია ყველაფერი მაშინ, იცით ეს მე-19 საუკუნე, როგორი ის არის კაპიტალიზმი ველური უტევს. ასეთ გაჭირებული მაშინ ესენი თავ დაუღალავად რა სიყვარულს ამტკიცებენ და ამათი დამსახურებაა და რა თქმა უნდა უმთავრესი ღმერთის ძალიან ბევრი მა რომი იყო და შექმნეს მე ესეთი ქვეყნები და საზოგადოებები და ეკონომიკური რომ რაღაცნაირად ელემენტარულ ქრისტეს სიყვარულით გააჯერეს და ის საზღარი კაპიტალისტური ესენი გადააგდეს. მაგრამ გარკვეულ ეპოქის შემდეგ თაობები რო იცვლება, მოგეხსენებათ ერთი თაობა ჯიუტი მოდის, მეორე თაობა მორწმუნე მოდის და თაობების ცვლა განაპირობებს ავარდნას და ჩამოვარდნას, ღმერთთან დაახლოებას და დაშორებას. და შესაბამისად დაშორებული თაობა საზოგადოებაზე მორალი იხსნება, პოლიტიკური ანარქიაც არის, ეკონომიკური შეჭირებაც არის. ხო, ეს ბონებრივი ამბავია, ბიბლია ამას გვასწავლის. და ეს თუ ვიცით ჩვენ მაშინ ქართულ სივრცეში გადავიტანთ ამას და ჩვენი ასეთი პანეგირიკი ქართული კულტურისა დიდებისა, ხშირად ხანდახან მიწევს ხოლმე YouTube-ში რაღაცა ილუსტრაციების მასალის მოძებნა და ქართული მეებსაც ხო ვადევნებ თვალყურს, თქვათ აი მუსიკა რაღაცეები და მე კომენტარებსაც გავადევნებ თვალს. ერთ სიმღერას ქართულ სიმღერა იყო თატრფიელოს სიმღერა, კომენტარი იყო ასეთი: მე 23 წლის გოგონა ვარ, წერს კომენტატორი, და აი მე ვამაყობ რო ქართველი ვარ. აი ხო მაგარი ვიყავი, ხო ვიცოდით რომ მაგრები ვიყავით. ეხლა უფრო დარწმუნდით რომ მაგარი ვართ ქართველები. რა მაგარი კულტურა გქონია, რა დიდება კულტურა გქონია. ამ კომენტარს აკეთებს ქართულ ხალხურ სიმღერაზე, სატრფელოზე მთიულურზე. რა ვიცი, ეს რა არის? აი რა არის ეს? ჯერ რა იცი 23 წლის გოგონამ კულტურაში, სოფლიო კულტურაში ჩვენ პირველები ვართ თუ არა? მერე რატო ამაყობს, მე ვერ გავიგე რა გვაქვს ამაყო. სიმღერა ყველა საქვს. ხო იცით თუ ოდნავ სმენა აქვს რომელი, აი აფრიკული ფოლკლორიც თუ მოგისმენიათ. მღერიან რა ადამიანები, ყოველას თავისი ისა აქვს. ჩვენი სიმღერა ეს ჩვენი ფსიქოლოგიის, ფსიქოყოფა ცხოვრებისა და იმის ამსახველი არის და არაფერი არ არის აქ ისეთი რომ თქვა რომ მე იცი რა, ამით ვარ ამაყი. თუ ამაყობდა ტრაბახოთ, ვიამაყოთ იმით რომ ღმერთს ვიცნობთ. ხო, ამ გოგონას არ ახსოვს ირემიასთან აი ეს მუხლი. მოიყვეხნით ნურც თქვენი ერონებით, მე დავამატებ, ნურც თქვენი ერონებით, ნურც სიმდიდრით, ნურც თქვენი განათლებით, ნურც თქვენი თქვათ სამშობლოთი და თუ ვინმე იყვეხნის, დაიყვეხეთ და დაიტრაბხეთ იმით რომ მიცნობთ მე ღმერთი იძახის. ტრაბახი ვერაფერიშვილი ის არის, მაგრამ ჩვენ პირდაპირ ყოველ გავიგოთ ეს, როდის მიმართავ ირემია თავის ხალხს ამას ხომ? იქაც ხალხი ტრაბახობდა. ტრაბახობდა თავის სიმდედე, ტრაბახობდა იმ ფარისეველებით, იესო ქრისტე როგ უყვება რომ რა მაგარი ტიპია, როგორ იცნობს ღმერთს. ამ დროს არ იცნობს ეს ღმერთს, იქ არწერია რომ ღმერთს იცნობს. ხვდებით? მას არა აქვს შეგნებული ჯერ აი ღმერთის სიყვარული. რას ითხოვს ღმერთის სიყვარული? ღმერთის სიყვარული ითხოვს ჩვენს აი ცოდვილობის შეგრძნებას და ამ ცოდვილობის გამოსყიდვას, გამოსყიდველის მეშვეობით და მამას მადლს ვეუბნებით, ჩვენ მადლობელი ვართ, ჩვენ უღირსნები რომ დაუმსახურებელი საჩუქარ ეს მადლით გადარჩენილები რო ვართ.
და აღარ არის საჭირო თქვა გაუთავებელი რელიგიური რიტუალების შესრულება და მოპოვება ჩემი საქმეებით ხსნისაკენ. ჩვენ თავს ქრისტეს გარეშე ვერასოდეს ვერ ვიხსნით. რაც არ უნდა ძალიან მაღალ დონეზე ვასხათ კედელზე თავი ვლოშნოთ, ღვთლები დავკოცნოთ და დავიცი სუმთლად მოსამსახურეთ რო დგავდოთ შიოლაშვილს. არა, განვიკითხებით საქმეებით, მაგრამ გადარჩენა ხსნა მეგობრებო ცოტა სხვა რამე არის. ჯიროა იესო ქრისტესა და სულიწმინდასთან ჩვენი ზიარება. და უკვე ასეთი ადამიანი ყველგან კარგად არის ეს იტალიაში იქნება თუ საქართველოში. სადაც ვართ, არც მე ვარ ახლა სამოთხეში სიმართლე გითხრა, შეიძლება თუ ეკონომიკური თვალსაზრისით მივდგეთ, თქვენ შეიძლება ჩემზე უკეთესად იყოთ ვიდრე მე ვარ, მაგრამ ეს ის ხო არ არის, რა უბედური ვარ. თავარია ღმერთი მოპოვებულია ჩვენს მიერ მისი დამსახურება ეს და ჩვენ გადაძახილით ერთმანეთს, ვამხნევთ ვინ სად არის და დანარჩენს ისაკეთებს. და იქნება ეს გაიღოს მოწყალება და ჩაგვითვალოს ეს სიყვარული მართალია, ჯერ კიდე არ ვიმსახურებთ მის ძლიერ სიყვარულს, კარგად არ აღვა კიდე შეგრძენებული რა გააკეთა მან. გაიღოს ესა და ჩვენი ქვეყანაც რაღაცნაირად აი ჩააყენოს რაიმე რიგში, რომ აღარ დაჭიდეს საქართველოს გაყარა სამუშაოზე. სხვაგან ჩვენ ქართველი ქალები არ მეიტანჯებოდეს საზღვარგარეთ რა. არ არის წორე, როცა აი ესეთი მდგომარეობა ჩამოვარდა და არავინ ანალიზს არ აკეთებს, იმიტომ რომ მე რწმენი დარწმუნებული ვარ, როგორც თქვენ, ყველა რომ ღმერთი ყოველთვის შემძლეა. და არ დაუშვებს იმას, რომ აი ესე იტანჯებოდეს უაზროდ. ტანჯვასაც ხომ რაღაცა აზრი აქვს ღმერთის იმიდან, ხო? ადამიანს თვითმიზანი ხომ არ არის მატანჯებ კაცო და სატანჯველად გამაჩინე? ესე იგი ჩვენ ვიზჯებით, ერი ისჯება. ეს გაზოლუქებულიერი კომუნისტურ სივრცეში ძალიან გაამაყებული ვიყავით ქართველები. იმდენად გაამაყებული ვიყავით, რომ შევიგნეთ, რომ ყველაზე საუცხო ერი ვართ. ჩვენზე გაგიჯდება მსოფლიო და სანამ ჩვენზე გაგიჯდება მსოფლიო, უნდა გვიცნობდეს, რო გვიცნობდეს, უნდა გამთავისუფლდეთ ეს გამათავისუფლება და პრობლემებზე გათახსირებული რუსმა რა წაიღო ტვინი. ხალხი დავდგეთ ფეხზე, გამოცვიდა ხალხი 97 8 წლებში. დაიწყეს დროშების ფრელი, წინდა უკან სირბილი, ზოგს ახალგაზრდას არ გახსოვთ ეს ყანტი. გამოსვლა. ამას ქრისტიანე არაფერი კლესეს არ გაუკეთებია. მღვდლები დარბოდნენ დროშებით, გაიყო მღვდლები ზვიადისტებად, ედვარდისტებად. მღვდელი ზვიადისტი ისტორიას არ ახსოვს. შეიძლება მღვდელი იყო და ზვიადისტი იყო. დროში დარბოდა მღვდელი ზვიადისტი და პარლამენტში მღვდლები შეცვლიდნენ. შეიძლება მღვდელი, რომელსაც სხვა დატვირთვა აქვს, თუმცა ქრისტეს მიერ საერთოდ ამას დატვირთვა აღარ აქვს და მღვდლობა გააუქმა. მაინც არ მისდე იმძველი მას, კაი, დაიტოვე, დაიტოვე, მაგრამ მღვდლის ნაციონალობა გაგონილა ისტორიაში, კაცო. სიყვარულის მაგივრად სიძულვილი ქადაგეს. ღმერთის მაგივრად საკუთარი ღმერთი ქადაგეს და შეშინებული ოსები და აფხაზები რუსებს შეეტენენ. ასე დავკარგეთ ის სახლიც წაიღეს თან ჩვენი. წავართვეს და რუსებისა და აფხაზების ბრალი კი არ არის, ჩვენი უღმერთობის ბრალია. ღმერთთან სწორი დამოკიდებულება ჩვენ არ ქონდა, ეხლაც შევღაღადებთ რუსებს და გვიბრუნებენ. შეიძლება ღმერთთან კავშირი არ ქონდეს და რუსი დაგებრუნებს აფხაზეს? ბიბლია მეუბნება არა და არა. 1000%-ით ვიტყვი რომ სანამ ღმერთთან არ გასწორდება ურთიერთობა, აფხაზებს დაგუბრუნებენ კი არა, რაცა გვაქვს იმას დავკარგავს. და დასაკარგი ბევრი გვაქვს ჩვენ. ღმერთი ისე გააკეთებს, რომ ყველაფერი ჩამოგვაჭრის. ჩამოგვაჭრის სამცხე საათაბაგოს, აი დღევანდელი ახალციხე. ჩამოგვაჭრის აჭარას, ფაქტიურად ჩამოჭრილია კაცო იქ თურქები ბოგინობს უკვე. წავლენ მეგრელებიც გაგვექცევიან ის ქართველი ტომები, რომლებსაც იმდენს უკიტინებთ, მეგრელი ხარ, მეგრელი ხარ, მეგრელი ხარ, არის ესეთი რაღაცები ხო? აა და იმათაც ამბიციები აქვს, ჩვენ ვართ უკეთესი მეგრულენაზე, ესა მეგრულენა, მეგრულ რა არის ეს ხო? ესენი წავა, ის არგებლებს ამით სატანა. ღმერთი აქტიურობას აღარ გამოიჩენს იმის გამო, რომ უნდა დავიშავს და დაქშლის პაჭიკოს გარმონივით. დაშლა ხომ ეს იმიდან მოდის, სატანიდან. ამით უნდა მიხო, დავიშალეთ ჩვენ ღმერთთან არა ვართ. გაერთიანება ღმერთის ის არის. მეტი ناقოფები იესო ქრისტემ გვითხრა ძალიან ადვილია შევამოწმოთ ერის მდგომარეობა კარგისკენ გწოდეს. ხე ناقოფით იცნებთ. აბა მითხარით რა ناقოფი გვაქვს ჩვენ? რა ხდება ნუ? ყველანაირად არეულია ყველაფერი. ესე ქართველი ქალი რომელიც ტრადიციულად საერთოდ უფრო მეტ დროს ატარებდა სახში შვილებთან, ქმართან და უფრო მოწოდების გამო მუშაობდნენ და არა გაჭირვების გამო. ძალიან ბევრი ქართველი ქალი საქართველოში მუშაობდა სიყვარულის გამო და პროფესია უყვარს და უწყობდა ხელს ქმარიც და არა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქმარი უნდა ვიჭექი სახლში არაფერი არ გიჭირს. ისეთი სისტემა იყო, თუ მას ქმარი ყავდა და რაღაცა, ის დია სახლისი იყო, მაგრამ ისეთნაირი თეორია რომ ქალი როგორ ემანსიპაცია როგორ სახლში რა მონახარ ქმრის და შვილების და გავდიოდა და მუშაობდა. ხო დღეს რა მდგომარეობაა, რომ რამში შორეზე გადაპანწალებული არიან და ზოგს ისე გაეზარდა შვილი, შვილიშვილი და ისე გარდაეცვალა ბევრ შვილიც და შვილიშვილი არ უნახე. ვერ ჩადის იმის გამო, რომ ჩაკეტილები არიან, წავლენ, ვალები აქვს ვეღარ დაბრუნდებიან. ხო ძალიან ბევრი ესეთი ამერიკაში. ვერ გააგებინებთ ამათ, რატო ჩავარდნენ მაგ მდგომარეობაში. ისე ვაგინებენ, აი არცენ ვის ვის აგინებენ ისეთ. აგინებენ დასავლეთს იმის გამო, რომ ცუდათ არიან.
ხატო კაცო, მადლიერი იყავ ვიღემერთის დასავლეთის გამო, შენი ოჯახი ფეხზე დგას, სადაც ხარ. მე რა რო გაჭირვებული ხარ? აბა რა, გასავაგილი აქვს შენ ნიჭიერებას იტალიაში და იტალიელები რა გამუშავებენ ვირივით თუ რა? თუ რო გაჭირება ეს ცოტა სხვა რაღაცა არის. მთავარი არის სულიერ ინტელექტუალური სიღატაკეს თუ განიცდი, ეს არის საშინელება. და დანარჩენს ახლა ელემენტარულად შეიძლება არანაირ მოკვდება ხო? ერთმანეთს წაეხმარება ადგილი ბოლო-ბოლო ქუჩაში რო გახვიდე პურს ყველა მოგცემს. ფული არ მოსთხოვ და საჭმეს ყველა გაჭმევს ხო? მე არ ვიცი მათხოვარმა საჭმელი ითხოვს და ვინმემ დაუწონოს. უბრალოდ მათხოვარს ხანდახან ფული ენანებად მისცენ. თუ რა გარანტია რომ შენ ამ ფულით რაღაც არ იმოგაწაღლო, მაგრამ საჭმელი მოუთხოვია ვინმეს და ვინმე დაიმალება მას. აი უკანასკნელ წაი ბოლო-ბოლო სახს წაიყვან დაჭმევ რა. საქონელს ვაჭმევთ ახლა ვინმე ქუჩაში რომ ითხოვს, მშიერი ვარ ამ თელ დღე არ მიჭამიაო. ძავალ და უყიდი საჭმელს და გავატარ რა პრობლემაა რა. სახში ავიყვან ბოლო-ბოლო თუ ფული არ მაქვს ხო? ასე რომ ღმერთი არანაირად არ ჩაგვაგდებს ჩვენი მდგომარეობაში, რომ საჭმელის გულისთვის მოგვიწიოს ერთმანეთის ხორცის შეჭმა. მოგესალმებით ებრაელიერს ისეთი წინასწარმეტყველება აუხთა, რაც იესომ იქადაგა 40 წლით ადრე, სანამ იგი ჯვარზე გაეკვირებოდა. 70 წელს რომაელმა მხედართავრა დიდემ ალყა დაარტყა იერუსალიმს და დიდხანს გაგრძელდა ეს ალყა და შიმშილობა რო დაიწყო, დედა შვილებს ართმევდნენ და ერთმანეთს ჭამდნენ. საკუთარი დედაც კი შვილს ჭამდა. ეს აღწერილი აქვს პირველი მეორე საუკუნის ისტორიკოს ებრაელ ფლავიუს მაკაბელების წიგნი წავიკითხოთ, რა თქმა უნდა არაკანონიერი წიგნია, მაგრამ ისტორიული წიგნია და ბევრი რამე სწორია. ღვთივსულიერი არ არის, თორე ისტორიულად ბევრი რამე სწორია იქ. აი ეს არის ჩვენი პრობლემა და ამის შეფსებას ამ ხარვისა თუ ჩვენი მოკრძალებული წვლილით გავაკეთებთ, მე მგონი ღმერთს გავუხარდება. რატო უნდა ეწინოს ღმერთს რომ ხოლოდ იმიტომ დაგვმაქვს ჩვენ რომ არა ვართ ვთქვათ ოფიციალური მღვდელი და ჯვარი არ მინდა არიქად ყავი გაგვაძვრეს. ჩვენ სიყვარულზე ვლაპარაკობთ, ღმერთის სიტყვა გვინდა რომ შევიდეს ჩვენ გულებში, ჩვენ გადავცეთ სხვას და მთლიანობაში ჩვენი სახელმწიფოც მოწესრიგდეს ისე რომ ხალხს აღარ მოუწიოს რა ვიღაცასთან სამათხორო წასვლა, რომელი ქვეყნის წარმომადგენელი ხალხი წვალობს ესე დღეს სოფლიოში. მე მგონი ყველაზე მეტად წვალობს ქართველები უკვე რა. არ ვიცი, თურქიც არ არის მდგომარეობაში, სომეხი არ არის, აზერბაიჯანელი ხალხი არ არიან. მარტო ქართველები არიან ესეთი ხო? საქართველოს წარმომადგენლები ხო? ქართულ ცივციდან წამოსული ქალები განიცდიან ძიმე შრომას ახლა. არავინ არ ცხოვრობს და იშვიათად ვინმე კარგად იყოს. აი იშვიათად. ის კარგადს არის შედარებით. რაქნას იმ ქალებმა, ვინც ესე ჩაწერილი არ არის ქვეყანაში და მოშორებული არიან შვილებს, გმირებს. აი რაქნან ამიხსენ. ამიტომ გამოსავალი ჩემთვის ასეც უჩევ ესეთ ადამიანს, რა შეიძლება გულმხურვალედ ილოცონ. ეს არ არის ტყუილი. არ ვლაპარაკობთ ორგანიზაციის თქვათ პირით, არ ვლაპარაკობთ ორგანიზაციის ლიდერი, რომელსაც ცდილობს შემოირგოს ორგანიზაციაში ხალხი და ფულები შემოიტანოს. ვლაპარაკეთ სრულიად დამოუკიდებელი ამხრივ ადამიანი, აბსოლუტურად ინდივიდუალურად მომუშავე ქრისტიანობაზე, რომელიც უსმენს ყველას და ყველაფერს, პატივისცემს ინტელექტუალობას და ამავე დროს ძალიან კრიტიკულად ვარ გამსჭვალული ყველაფერი იმის მიმართ, რაც არის ამბიციური, რაც არის რაღაცა განმადიდებელი და განსაკუთრებით ქართველების უბედურება არის ჩვენ გვსპობს ისეთი შემოპარული ერი, რომლებმაც ძალიან ბევრმა იცის რომ ქართველი არ არის, გადაიკეთა გვარი და ყველაზე მეტად ის ქართველობს. ჩვენ ამ სამწუხაროდ გაგუმრავდა ესეთი ხალხი პარლამენტშიც და ტვინი წაგჭამეს ამ სამშობლოს სიყვარულით. კაცო, ქრისტე მიყვარს მე და იმის სიყვარულის გარშე სამშობლოს სიყვარულით კარგად ვიქნებით? როგორ არის ყველაფერი გაცვლილი? პირველი ცნება როგორ გაცვალა ქართველებმა და ქართველის ათმცნებაში პირველი ცნებაში არის სამშობლოს სიყვარული. აი ეგ არის და მეორე ცნებაში კიდე გამოხატეთ ყველაფერი სამშობლოს იმაზე. მაგის პერიფრაზირებაზე ხო თავს არ შეგაწყენთ ათმცნებისას როგორ ესმის ქართველსაც. საშინელება არ განვადიდოთ არაფერი ადამიანური. არაფერი არ განვადიდოთ, არ გავაკერპოთ ხელოვანი კაცი. ტაში დაუკრათ არა ხელოვან კაცს, ტაში დაუკრათ ღმერთს რომ ასეთი ნიჭიმის სამხელოვან კაცს. ჩვენ გულში ესე იყოს და არა ის რომ აბა ვდიოთ კარაბამდე ისე ავტოგრაფი მომეცი, აბა ტანსაცმლის ნაჭერი მოვხიოთ და მე იმის საცვლები გამოტანილი რო იყიდება ელვის პრესლის და ეს საშინელებაა მეგობრო. კერპთაყვანისმცემლობა რა ვიცი ის როგორი გადაღიჭილი თემები არის ეს. მაგრამ სასიამოვნოა როცა ისევ ამ თემას ისევ შენეულ თემას უტრიალებ და სხვადასხვა რაკურსებით წარმოვჩენთ ჩვენ ამას. უფრო მეტად ვიზდებით რწმენაში, უფრო მეტად მეორე ადამიანიც რაღაცას მიგვითითებს, კითხვას დასვამს. არ უნდა ვიყოთ რაღაცა სოფიანი ზაღლებივით, არ ვეტაყოთ ერთმანეთს რომ შენზე ჭკვიანი ვარ ხომ? არ არის ეს სწორი. ორა ვართ ახლა ერთმანეთზე ჭკვიანები კი არა ვართ ჩვენ. მე რო ჭკვიანი ვიყო ახლა ჭკვიანი ადამიანები ურთიერთობას აღარ გააჩაღებს ახლა ადამიანებთან ხო? ის განმარტოებული არის და ფაქტუმ მდგომარეობაშია და იქით უნდა ეახლო დღეებს დაგენიშნავს და საათებს. არა ვარ მე სრულყოფილი ჭკვიანი ადამიანი და ამიტომ ვარ მე ღმერთთან დაკავშირებული პიროვნება. მინდა რომ უფრო მეტად შემოვიდეს ჩემი გულში ის როგორც პავლესთან შევიდა. ივიცი რწმენით რომ ისა ჩემთან არის. როგორ არ ვიცი რწმენით, მაგრამ
მეტად მინდა. ამიტომ მომკლავს ახლა ხომ ერთი რომ უფრო მეტად მინდა შეგიმეცნო. აი მეტად მინდა გავიგო წერილები შენი. მეტად მინდა გამაგემინო ნება შენი. აი შენი ნების რა არის ღმერთის ნება და მოკრიფოთ ბიბლიიდან ბევრი წერი ამაზე რა სითხოს ღმერთი ჩვენგან. და როცა ამას ჩვენ კარგად ვისწავლ, აბა არავის არ ესიზმება ახლა ღმერთი და არავის არ ეცხადება არცეთ პასტორს და არცეთ გენიალურ პიროვნებებს. გამოცხადება არც პერჯენს ჰქონია, არც ჯონათან ედვარდს, არც მაკარტურს აქვს და არც მე მაქვს გამოცხადება ხალხო, ხომ არ გონიათ ახლა მე გამომეცხადა და გელაპარაკები და არც რასაც მე ვლაპარაკობ ახლა. ესეც არ არის ღვთისმსულიერი. ღვთისმსულიერი არის ბიბლია. ეს არის უბრალოდ ბიბლია, აიქიდან აღებული, აიქიდან ღმერთის მიერ, სულიწმიდით მიერ მოწოდებული და ის არის აღებული ბიბლიიდან რაც არის, ის არის აღებული. ჩემი საუბარი ახლა 100% ღვთისმსულიერი კი არ არის. ღვთისმსულიერი არის ბიბლია. იმიტომ რომ ამ საუბარში შეიძლება რაღაცა ისეთი გამეპაროს და გაიპარება კიდევაც რომ ეს არ ჩაიწერება ისეთ იმათ რომ გამოცხადდეს ეს ღვთისმსულიერი და ამაზე აღიზარდოს თაობები. ეს არის უბრალოდ ბიბლიასთან მისვლა. ჩვენი მოვალეობა თუ მოვალეობას დავიბრალებთ არის ის რომ მეორე ადამიანს ცოტა უფრო ფეხა უდგმელს ამ საკითხში დავეხმაროთ, მაგრამ დიდი პასუხისგებლობით. გზაყვალი არაული თორე წყალი გაგუჭრება. ბიბლიაში ვერ ერკვევა გავარკვიოთ. დამხმარე ლიტერატურა მიუთითოთ. ჩვენი გამოცდილება ბიბლიაზე დააყრდნობით უთხრა და არა ფანტაზიებით, არა მისტიკური, არა ფილოსოფიით, არა რაღაც განათლებით. არ შევბორკოთ, არ დავაბად, არ დავიმონოთ ჩვენი ინტელექტის ქვეშ. აი ბიბლია მივაწოდოთ ხო და ამხრივ ახლა ბევრი სამუშაოა საქართველოში. საქართველო არის ყველაზე ყურ ქვეყანა ამ თვალსაზრით. ეს არის სიბნელი არის ამხრივ. ხო? რელიგიური ქვეყანა, მაგრამ ბიბლია ღმერთის სიტყვის ხრივ არის სიბნელი. არც ერთმა ინტელიგენტმა ბიბლია არის. თუ წაკითხული აქვს ისე რა გადაათვალები გადადებენ გვერდზე. მაგას არ ეხება ამის არც ინტერპრეტირება, არც გამოკვლევები და ამის ფართო საჯაროდ გამოტანა დისკუსიები და ამ კუთხით განხილვა ქართული ცნობიერებისა საქართველოს არ ხდება. ტაბუდადებულია. გადაბარებული აქვს შაოსნებს. ესა წყალი შაოსნები კიდე ზოგი გულწრფელი ადამიანი შევა ღმერთის სიყვარულით და ისე მოუზელავენ ტვინს რომ ღმერთს იქ დაავიწყებენ. ძალიან ბევრს ღმერთის სიყვარული ქონდა ეკლესიაში დააბწყდა. არის ესეთი ხალხი ხო? ძმენა ქონდა იქ შევიდა სიყვარულით და აკარგინეს ხო? ასე რომ ამ ხრივ მართლაც საქართველო ბნელია. ახლა ამერიკა დასავლეთს რო უყურებთ, აქ არის კერები, სადაც ვისაც უნდა და სურვილი აქვს, როგორც მე მქონდა თბილისში სურვილი და ვერან ვერაფერი ვერ მასწავლა მანდ. იმ პერიოდში და ეკლესია არის ასლაპარაკობთ ხო რა წიგნი. აქ ვისაც სურვილი აქვს, არის კლასები არის უფასოდ. კვირაში ერთხელ და გააქვს ეს მოწოდინება, არის მიაგნებ ეგეთ პიროვნებას რომ მაქსიმალურად მე გაახლოვოს ღმერთის სიტყვასთან, ბიბლიის შეგაყაროს და მე დამოკიდებლად შენისწავლო. მე იმ ჯგუფში დარჩე და მარტო ხო არ გინდა ყოფნა ეკლესიაც ხო კაი რაღაცა არის, სადაც ბევრი შენაირი ადამიანებია, სადაც ადიდებენ ღმერთს, იქ ისმენ კაი რაღაცებს ხო? ეკლესიას კაი დანიშნულება აქვს, მაგრამ დღეს ჩვენ ეკლესია გვაქვს. საქართველოს ეკლესია არ არსებობს. ეს არის ორგანიზაცია. შიოლაშვილის ორგანიზაცია თავის მოდელებით. და გამოაჭუკა მოსახლეობა ხალხო, ვერ აკვირდებით მან ცხოვრობთ. ყველაზე კარგად ყველა ვიცის ის ვინც მან ცხოვრობს, თუ ის ახირებული არ არის და ქოქოლას არ დაგვაყრის და უი პატრიარქს შეურაცხყოფას აყენებს. კაცო, პატრიარქს კი არ ვაყენებ შეურაცხყოფას. პატრიარქი არ არის ღმერთთან. და თუ იესოს თხოვდნენ, შენ ვინახარო? პატრიარქს არ უნდა უთხრათ ვინ ხარ. რაღაც თხოვნა შემომოწე, რო ვენდო კაც, ხო უნდა მოусმინო მე იმას. მოусმინე პატრიარქს, ეს ანტიბიბლიურია ყველა ამის გაცხადებები. ადრე ხო საერთოდ კომუნისტური იყო, ყველაფერი კომუნისტური იყო. ვისაც აინტერესებს, დაინტერესებული შევიდეს საჯარო ბიბლიოთეკაში, ამოიღოს გაზეთები. ახალგაზრდა კომუნისტი, კომუნისტი 70-იან წლებიდან მოყოლებული 80 წლის ჩათვლით და ნახეთ იქ შიოლაშვილის აზრები. არა მეგობრებო, ასეთ რამეს ახლა პავლე იყადრებდა, კომუნისტებთან თანამშრომლობდა, შერჩა ხახვივით. ეხლა ვისთან თანამშრომლობს? ღმერთთან ნამდვილად ვიცით რომ არ თანამშრომლობს ეს კაცი. და მადლიც არ არის საქართველოსში, ვინ საკურთხა რა დღეს ჩავდო. შეიძლება ქვეყანა აკურთხოს ღვთის კაცმა და მთელი ერი გადაიკურთხოს სამუშაოდ სხვაგან. ეს არის კურთხება ხალხო.